დილა მშვიდობის საქმიანი კვირას ვიწყებთ ორშაბათიდან 13 მაისია და ტელეპირველზე BMG-ის გუნდი მომდენო 3 საათის განმავლობაში საინტერესო ამბებს ბიზნესისა და ეკონომიკის სიახლეებით საქმიანი დილის ეთერში გაგიზიარებთ. დაჩქარებული პრივატიზაცია და განახლებული ქონების მართვის სააგენტო, ასეთი ეკონომიკის ახალი მინისტრის სამოქმედო გეგმა და მისი უწყების მუშაობის პრიორიტეტები. საქართველოს აქვს ამბიცია Doing Business-ის რეიტინგის top 3-ში შევიდეს. ეკონომიკის მინისტრის თქმით, მიზნის მიღწევა და რეიტინგში პოზიციების გაუმჯობესება შესაძლებელია გავაკეთოთ უახლოესი 10 წლეულის მანძილზე. ეკონომიკის მინისტრის განცხადებით, 1 მილიარდი ლარის სახელმწიფო ქონება ჯერ ისევ ელოდება ინვესტორს. ნათია თურნავამ ახალი მოადგილეები დანიშნა, რომელიც ინვესტიციებზე იქნება პასუხისმგებელი. მას სულ 7 მოადგილე ეყოლება ამ თანამდებობაზე. ახალი მოადგილეები დავით ვალაბეიშვილი და ნიკა ალავიძე იქნებიან. საქართველოს ერთ-ერთი უმსხვილესი ევროპული ინვესტორი ნორვეგიული კომპანია Clean Energy ჯგუფი ქვეყანაში საკუთარ საინვესტიციო პორტფელს ამცირებს. რადიო ქარხნის ტერიტორიაზე პრივატიზებასთან დაკავშირებით ივნისის დასაწყისში კი აუქციონი უნდა გამოცხადდეს. თბილისის მერის ეკონომიკური განვითარების საქალაქო სამსახურის უფროსის განცხადებით, რადიო ქალაქის პროექტი ლევან სამხარაულის სახელობის სასამართლო ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროს შეფასებისთვის გადაეგზავნა. საპენსიო ფონდში 180 მილიონი ლარია მობილიზებული ფონდიდან გასული მოსახლეობის რაოდენობამ კი 38,000-ს მიაღწია. აეროპორტებში მგზავრებს ქართულ მესაზღვრეებთან ერთად ფრანგი მესაზღვრეებით შეამოწმებენ. შინაგან საქმეთა მინისტრის ინფორმაციით ეს ღონისძიება პრევენციული ხასიათის იქნება. ფაოს სურსათის ფასების ინდექსი, რომელიც სამომხმარებლო კალათის 5 ძირითადი პროდუქტის საერთაშორისო ფასების ცვლილებას ასახავს, აპრილში რძის და ხორცპროდუქტების ფასების ცვლილების ხარჯზე გაიზარდა და 170 ერთეული ქულა შეადგინა, რაც ამ წლის მაქსიმალური მაჩვენებელია. პრემიერი ჩაის და მევენახეობის დარგში სუბსიდირების გაზრდას აანონსებს. მამუკა ბახტაძე ამბობს, რომ მთავრობის პრიორიტეტია სრულად იყოს ათვისებული რეგიონის სოფლის მეურნეობის პოტენციალი, რაც ერთადერთი გზაა სიხარების დასაძლევად. ძველი მესხური ტექნოლოგიით დამზადებული ტენილი ყველის წარმოება კი განახლდა. ყველი, რომელსაც არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის სტატუსი აქვს, მცირე რაოდენობით მხოლოდ ადგილობრივი ბაზრისთვის მზადდება. დილა მშვიდობის ნადღესასწაულებს საქართველოს 900,000-მდე ლარი ათვისებულია და წილხოდრობაც აღნიშნული. ხატები და ბროშურები დაბეჭდილი, საზეიმო მიღება გამართული და ქვეყანა ბედნიერი. ამ ბოლოსი რა გითხრათ უკვე ჩამოთვლილი მიზეზებით, მაგრამ სიხარულის მიზეზი გასულ უქმეებზე ქართულმა სპორტსმენებმა უდაოდ მოგვცეს. მარტის ბოლოს პორტუგალიაში გამართული პირველი ტურნირიდან 4-დან 3 ოქროს მედლის მოპოვების შემდეგ ქართველებმა პლაჟზე მოჭიდავეებმა ამჯერად კიდევ უფრო წარმატებით იასპარეზეს და 4-დან 4 ოქროს მედალი მიიღეს. 70 კილოგრამ წონით კატეგორიაში ლევან ქელახსაშვილმა ფინალში უკრაინელს სძლია. 80 კილოგრამ წონით კატეგორიაში დავით ხუციშვილმა აზერბაიჯანელი ფალავანი დაამარცხა. 90 კილოგრამ წონით კატეგორიის ფინალში დავით მარსაგიშვილმა ორგზის მსოფლიო ჩემპიონს მოუგო და პლუს 90 პლუს წონით კატეგორიის ფინალურ შეხვედრაში მამუკა კორზაიამ აზერბაიჯანელი მოჭიდავე დაამარცხა და გამარჯვებულმა ქართველმა მოჭიდავეებმა 2019 წლის სან-დიეგოს ქვიშის თამაშებისათვის ქულების მოპოვებასთან ერთად მიიღეს პირველი ადგილებისათვის დაწესებული ფულადი ჯილდოებიც, ეს არის 1000 შვეიცარიული ფრანკი. გუნდურ ჩათვლაში საქართველოს ნაკრებმა ჯამში ქულათა მაქსიმალური შესაძლო რაოდენობა დააგროვა და ძალიან დიდი უპირატესობით გაუსწრო მეორე და მესამე ადგილზე გაზულ აზერბაიჯანის და საბერძნეთის გუნდებს. კარგი ამბები იყო სხვათაშორის ნიკოლოზ ბასილაშვილისკენაც, ჩოგბურთელმა გუშინ რომის ტურნირი გამარჯვებით დაიწყო. ტურნირის პირველ წრეში უნგრელი დაამარცხა 2 სეტში ანგარიშით 6-1-7-6. მეორე წრეში კი ის ყაზახ და სერბ სპორტსმენებს შორის გამარჯვებულს შეხვდება. წარმატებები უნდა უსურვოთ ქართულ სპორტსმენებს და ვინც ის მომავალში ოქროს მედლის წარმატებული გარიგების უმსხვილესი კომპანიის მილიარდიანი მოგების თუ უბრალოდ ისეთი ისტორიის მოყოლის საშუალება იმ სკოლის მოსწავლემაც მოგცეს. საქმიანი დილის თუ სხვა ნებისმიერ ეთერში ამას არ აქვს მნიშვნელობა, რომელიც კონკრეტული მიზეზებით გადაწყვიტა, რომ თქვენს გაგაცნოთ. შესაძლოა
გაგიკვირდეთ კიდეც საქმიანი დილის ფორმატში, გეუცხოვოთ, მაგრამ საქმე და პროფესიონალიზმი ალბათ ასეთი ამბების პერსონაჟებზე ითქმება ხოლმე და საინტერესო უნდა იყოს ესეც. ამ ამბის წყარო საგანმანათლებლო დაწესებულების მანდატური სამსახურია. ცოტა დაგვიანებით გიყვებით ისტორიას, რომელიც 2019 წლის თებერვალში თბილისის ერთ-ერთი საჯარო სკოლის საგაკვეთილო პროცესის დასრულების შემდეგ დაიწყო. მანდატური მზალ მორბედაძე სკოლის გარე ტერიტორიაზე იმყოფებოდა და შენობიდან გამომავალ მოსწავლეთა ნაკადს უყურებდა, როგორც Facebook-ის გვერდზე წერენ. ამ დროს მისი ყურადღება მე-6 კლასელმა ბიჭმა მიიქცია, რომელიც გაბრაზებული და აღელვებული ჩანდა. ის ცდილობდა ჩქარი ნაბიჯები დაეტოვებინა სკოლის ტერიტორია. ჭიშკართან მიმაგრებულ სანიაღვრეჟელობს გამეტებით მიერტყა მუშტი და გაიქცა, იხსენებს მანდატური, რომელიც ბიჭს უკან დაედევნა. მოსწავლე სკოლის უკან მიტოვებულ მშენებარე კორპუსში შევიდა და გაუჩინარდა. მანდატური მიხვებოდა, ეძახდა, სთხოვდა შეჩერებულიყო და ბოლოს ის ამბობს, რომ ინტუიციით მივხვდი, მას საფრთხე ემუქრებოდა, ამიტომ დავედევნე. თხოვდი შეჩერებულიყო და დამლოდებოდა. უყვიროდი. ძალიან გთხოვ დამელოდებ, მაგრამ ის გარბოდა და იმეორებდა, რომ ჩემი ცხოვრება მე მეკუთვნისო და ძალიან შემეშინდა. ვცდილობდი მხედველობის არიდან არ დამეკარგა და დავწეოდი. მანდატური ბიჭს მაშინ მიუახლოვდა, როდესაც ის მშენებარე შენობის მეორე სართულიდან გადმოხტომას აპირებდა. ხელი ძლიერად წავლო და შემდეგ თავისკენ მოიზიდა. ისინი მიტოვებულ შენობაში, როგორც მანდატური იხსენებს, კარგ ხანს ისხდნენ და საუბრობდნენ, როცა ბიჭის დამშვიდება შეძლო, უკვე სკოლის შენობაში ერთად დაბრუნდნენ. მოსწავლის მშობლებს სკოლის ადმინისტრაციას და შესაბამის სამსახურს ფაქტის შესახებაც ეცნობათ, ბიჭს მანდატურის სამსახურის ფსიქოლოგებმა დახმარებაც გაუწიეს და მისი სიცოცხლე და ჯანმრთელობა საფრთხე აღარ ემუქრება და არც დაემუქრება. ამბავი დაიწყო მეთქი სწორედ ამიტომ თქვი და სკოლის ამ მოსწავლე ბიჭის ამბავსაც უკვე გაზრდილის, წარმატებულის, გამარჯვებულის ამბებს მოგეყვებით აუცილებლად. დღეს კი მნიშვნელოვანი არა მხოლოდ ერთი ადამიანის გადარჩენა, არც დახარჯული ენერგია და შრომა, უბრალოდ ადამიანობა, რომელიც სალსახად და ერთმნიშვნელოვნად ხშირად გვაკლია და მათ შორის პროფესიონალიზმის გამოვლინებასაც ჭირდება ხოლმე ადამიანობა და სიმართლისათვის თვალის გასწორება. ჩვენ კი ჩვენს საქმეს უნდა მივხედოთ და შევად დილიდან ჩავხედოთ რიცხვებს, რომელიც შესაძლოა არც ისე სასიამოვნო იყოს, მაგრამ რეალობაა და ვერსად გავექცევით. ფაუს სურსათის ფასების ინდექსის მიხედვით, რომელიც სამომხმარებლო კალათის 5 ძირითადი პროდუქტის რძე, მარცვლეული, მცენარეული ზეთი, შაქარი და ხორცი აერთიანებს საერთაშორისო ფასების ცვლილებას ასახავს შესაბამისად, აპრილში რძის და ხორცის პროდუქტების ფასების ცვლილების ხარჯზე გაიზარდა და 170 ერთეული ქულა შეადგინა, რითაც ამ წლის ყველაზე მაღალ ნიშნულს მიაღწია. მარტის თვესთან შედარებით აპრილში ფასების ინდექსი 1,9%-ით არის გაზრდილი, თუმცა ეს მაჩვენებელი წინა წლის ამავე პერიოდს თუ შევადარებთ, არის 2,3%-ით ნაკლები. ფასების ზრდა შეეხო სამომხმარებლო კალათის თითქმის ყველა პროდუქტს გარდა მარცვლეულისა, რაც ძირითადად განპირობებული იყო იმით, რომ მარცვლოვანი კულტურების კარგი მარაგები არსებობდა და რის გამოც ამ კულტურებზე ფასები 2,8% პუნქტით არის შემცირებული. უკვე მეოთხე თვეა იზრდება რძის და რძის პროდუქტების ფასების ინდექსიც. მარტის თვესთან შედარებით აპრილში მაგალითად მაჩვენებელი იყო 5,2%-ით მომატებული და გაზრდილი მოთხოვნათა და ოკეანის ქვეყნებიდან მიწოდების შემცირებით განპირობებული. 3%-ით გაიზარდა ფაოს ხორცის ფასის ინდექსი, რის უმთავრეს მიზეზადაც აზიაში, ჩინეთში ხორცზე გაზრდილი მოთხოვნა იყო, კონკრეტულად ღორის ხორცზე. მცირედით სულ რაღაცა 9%-ით არის გაზრდილი ფაოს მცენარეული ზეთის ფასების ინდექსი და თუ მაგალითად პალმის ზეთზე ფასის ზრდა მომატებული მოთხოვნითაა და მომწოდებელ ქვეყნებში მარაგების სიმცირემ განაპირობა ეს ზრდა, სოიოზეთის შემთხვევაში ფასის ზრდა ამერიკის შეერთებულ შტატებში სოიოზეთის ბევრმა რაოდენობამ განაპირობა. უმნიშვნელოდ 8%-ით არის გაზრდილი ფაოს შაქრის ფასის ინდექსიც, რაც ბრაზილიაში ერთ-ერთი მსხვილი შაქრის მწარმოებლის ქვეყანაში შაქრის ლერწმის წარმოებაში გამოყენებისას არსებულმა პრობლემებმა განაპირობა. ეს სურსათის ინდექსი, რომელიც როგორც გითხარის, ფაოს ინდექსის მიხედვით ამ წლის მაქსიმალურს აჩვენებს, ახლა კი უკვე ნავთობის ბაზარზე, ოღონდ ადგილობრივზე არსებულ ფასებს უნდა გადავხედოთ. გასულ კვირას ქვეყანაში ბენზინი ზოგ ნავთო კომპანიაში 10 თეთრითაც კი გაძვირდა, პროდუქტის ფასის ზრდა კი მაყურებელს 2 კვირის წინ პირველად ლევან თაღიაშვილმა დაუანონსა, რომელიც კვლავ გვერდება ახლა საქმიანი დილის ეთერში და ის გვეტყვის, რა ხდება ნავთობის ბაზარზე ბოლო 1 კვირის განმავლობაში. ლევან, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს.
მოკლედ ბოლო 7 დღის განმავლობაში ფასები დიდად არ შეცვლილა საერთაშორისო ბაზრებზე, თუმცა თუ გავითვალისწინებთ იმ საინტერესო მოვლენებს, რომელიც საერთაშორისო ურთიერთობებში ხდება, არ უნდა გამოვრიცხოთ, რომ ეს პაუზა მხოლოდ დროებითია. სანამ მიზეზებზე გადავალ, მანამდე ნავთობის ბირჟებზე მომხდარ ცვლილებებს მიმოვიხილავ. ნიუ-იორკში ფასი თითქმის $9 დაეცა, რაც ძალიან უმნიშვნელო ცვლილებაა, როგორც ეკრანზე ხედავთ, კლების ტენდენცია 23 აპრილიდან შენიშნება და დღემდე გრძელდება. ლონდონში, სადაც უფრო უკეთესი ხარისხის საწვავი ვაჭრება, 1 ბარელი ნავთობის ფასი $70 და 62 ცენტია, რაც გასულ კვირასთან შედარებით 60 ცენტით ნაკლებია. როგორც წეღან თქვი, ძალიან საინტერესო პროცესებია დაძრული საერთაშორისო ურთიერთობებში. ყველაფერი ცხადია ორი უდიდესი ეკონომიკის გარშემოტრიალებს და მთავარი აქტორები სწორედ ამერიკა და ჩინეთი არიან. Oil News-ის ინფორმაციით, ამერიკის შეერთებული შტატების ენერგეტიკული საინფორმაციო სამმართველოს მოკლევადიან პროგნოზში აღნიშნულია, რომ ვენესუელაში შესაძლოა 2020 წლისთვის საერთოდ შეწყდეს ნავთობის მოპოვება. ეს ყველაფერი ამერიკის მიერ დაწესებული სანქციების გამო ხდება, არადა ეს ქვეყანა მსოფლიოს დღეში 1,2 მილიონ ბარელ ნავთობს აწვდის, რაც მცირე რაოდენობა ნამდვილად არაა. ვენესუელაში უკვე დიდი ხანია მიმდინარეობს ეკონომიკური კრიზისი, რომელიც ქვეყნის მიმართ ფინანსური და ეკონომიკური სანქციების შემოღების შემდეგ გამწვავდა. მართალია სანქციები 2015 წელს ბარაკ ობამამ დააწესა, თუმცა ტრამპმა ის გაამკაცრა, განსაკუთრებით ბოლო პერიოდში და ის არამხოლოდ კომპანიების, არამედ ვენესუელას ნავთობისა და გაზის კორპორაციის წინააღმდეგაც აამოქმედა. მეორე მხრივ, ჩინეთი აცხადებს, რომ მიუხედავად ამერიკის სანქციებისა, ის კვლავ გააგრძელებს ირანისა და ვენესუელასგან ნავთობის შეძენას, რამაც შესაძლოა ქვეყნებს შორის ურთიერთობა საკმაოდ დაძაბოს. მოკლედ, ეს ყველაფერი ნავთობის ფასზე აუცილებლად აისახება. ჯერჯერობით ყველაფერი რიგზია, თუმცა თუ პოლიტიკური სიტუაცია არ ჩაწყნარ და არსებობს ალბათობა, რომ ნავთობის ფასი ბარელზე კვლავ გაიზრდება. რაც შეეხება საქართველოს, სამწუხაროდ გასული კვირის მსგავსად ბენზინის ფასმა კვლავ მოიმატა. ამჯერად ყველგან თითქმის ერთნაირი რაოდენობით 5 თეთრით. როგორც ჩანს, კომპანიებმა ფასის დაჭერა ვეღარ შეძლეს და არ გამოვრიცხოთ, რომ თუ მომავალში მსგავსი პოლიტიკური ციებ-ცხელება კვლავ გაგრძელდება, საწვავის ფასი საქართველოში კიდევ უფრო მეტად გაძვირდება. ამჟამად ყველაზე იაფად პრემიუმის ტიპის ბენზინი ლუკოილში შეგიძლიათ შეიძინოთ 2 ლარად და 29 თეთრად. რეგულარიც იქვეა ყველაზე დაბალ ფასში და მისი ყიდვა 2 ლარად და 34 თეთრად შეგიძლიათ. სამწუხაროა, რომ თქვენთვის ასეთი სახლის მოწოდება გვიწევს, თუმცა ასეთია დღევანდელი რეალობა. მადლობა ლევან. განახლებული სტატისტიკით სხვათა შორის საქართველოში სხვადასხვა სახის ნავთობპროდუქტების იმპორტი მზარდია. ჩვენ ლევანს არ ვემშვიდობებით, ცოტა ხანში ის კიდევ შემოგვიერთდება, მაგრამ რაც შეეხება სტატისტიკას, ამ წლის 4 თვის განმავლობაში ქვეყანაში სხვადასხვა სახის ნავთობპროდუქტის იმპორტი გაზრდილია, მიუხედავად იმისა, როგორ იცვლებოდა ფასები. ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირმა გაავრცელა და ისინი აღნიშნავენ, რომ 2019 წლის აპრილში საქართველოში საცხებ საფოხი მასალების იმპორტმა ჯამში 1,6 ტონა შეადგინა და ის ფაქტობრივად მარტის მაჩვენებელს იმეორებს. ქვეყნების მიხედვით 2019 წლის აპრილში საცხებ საფოხი მასალების იმპორტის ყველაზე დიდი მოცულობა რუსეთიდან არის შემოსული და მთელი იმპორტის 20% შეადგინა მას. მოყვება უკვე ირანი, ის მთელი იმპორტის 16,2% იკავებს, თურქეთის შემთხვევაში 15,6%-ია და გერმანიის შემთხვევაში 10%. ამ წლის იანვარ-აპრილის განმავლობაში საცხებ საფოხი მასალების იმპორტმა ჯამში შეადგინა 5,8 ტონა და ეს არის დაახლოებით 300,000 ტონით ნაკლები გასული წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელზე. 2019 წლის აპრილში ქვეყანაში საავიაციო ნავთის იმპორტმა მაგალითად 9,2 ტონა შეადგინა, რაც დაახლოებით 1,1 ტონით აღემატება მარტისთვის მაჩვენებელს თუ შევადარებთ. ქვეყნების მიხედვით კი 2019 წლის აპრილში საავიაციო ნავთის იმპორტის ყველაზე დიდი მოცულობა ეგვიპტიდან არის განხორციელებული და მთელი იმპორტის 41,3% შეადგინა მან. თურქეთის შემთხვევაში წილი იყო 32,6% და თურქმენეთის შემთხვევაში 26,1%. იანვარ-აპრილის განმავლობაში საავიაციო ნავთის იმპორტმა 30,9 ტონა შეადგინა და ესეც ანალოგიურ პერიოდის მაჩვენებლებს გასული წლისას აღემატება. 2019 წლის აპრილში სანავთობო ბიტუმის იმპორტმა ჯამში 10,8 ტონა დააფიქსირა, მარტისთვის მაჩვენებელს აღემატება ეს რიცხვები. იმპორტი მოდის ძირითადად ირანის ისლამურ რესპუბლიკაზე. ამ წლის იანვარ-აპრილის თვეების განმავლობაში სანავთობო ბიტუმის იმპორტი იყო 30,000 ტონით განსაზღვრული და დაახლოებით 15,300 ტონით აღემატებოდა გასული წლის იმავე პერიოდის მაჩვენებლებს. აპრილშივე ქვეყანაში გათხევადებული აირების იმპორტმა ჯამში 1,2 ტონა შეადგინა და ეს
შედარებით ნაკლებია, ვიდრე მარტში იყო დაფიქსირებული. იანვარ-აპრილის განმავლობაში კი გათხევადებული აირების შემთხვევაში ჯამში დაფიქსირდა გასულ წელთან შედარებით ზრდა, ანალოგიურ პერიოდს თუ შევადარებთ და იყო ჯამურად 3900 ტონა და ამავე მაჩვენებლების მიხედვით, რომელსაც ნავთობპროდუქტების იმპორტირთა კავშირი ავრცელებს, შესაბამისად, როგორც გითხარით, არის ზრდა დაფიქსირებული. ძალიან ბევრი საინტერესო სტატისტიკა გეოლდებათ კვლავ წინ და სიახლეები, რომელსაც ბიზნესსა და ეკონომიკის ახალ ამბებში წარმოგიდგენთ. 2021 წლისათვის თანაინვესტირების ფონდი მტკვარი ჰესის პროექტის დასრულებას აანონსებს. EBRD-მა TBC ბანკი საქართველოში ყველაზე აქტიურ ბანკად დაასახელა. ცენტრალური მთავრობიდან კი თბილისის მერიას დაფინანსება ეზრდება, რომელიც ძველი ავტობუსების ახლით ჩანაცვლებას უნდა მოხმარდეს. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ინვესტორებთან ურთიერთობაზე პასუხისმგებელი მინისტრის მოადგილის შტატი დაემატა სახელმწიფო სტრუქტურას, როგორც მამუკა ბახტაძემ მთავრობის ხდომის დაწყებამდე გამართულ ბრიფინგზე პარასკევს განაცხადა, ინვესტორებს ერთი ფანჯრის პრინციპით ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტრო მოემსახურება, ხოლო მინისტრის მოადგილე ინვესტორებთან ურთიერთობაზე პასუხისმგებელი იქნება არა მხოლოდ ინვესტირებამდე, არამედ ინვესტიციების განხორციელების შემდგომაც. თანამდებობა დავით თვალაბეიშვილმა დაიკავა, რომელიც მანამდე ნავთობისა და გაზის კორპორაციაში მუშაობდა. ჩვენ შემოგვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი მოადგილის შტატი, რომელიც პასუხისმგებელი იქნება ინვესტიციებზე, ზოგადად ინვესტორებთან ურთიერთობებზე, მათ შორის არა მხოლოდ ინვესტიციებამდე პერიოდში, არამედ ინვესტიციების განხორციელების შემდგომ. ჩვენ რამდენიმე თვე მუშაობდით, რომ მიგვეღო ეს შედეგი, რა თქმა უნდა, ეს არის მნიშვნელოვანი ცვლილება იქიდან გამომდინარე, რომ ეს მოადგილე იქნება ამავე დროს პასუხისმგებელი კოორდინაციაზე სხვა უწყებებთან, ვინაიდან ინვესტორებს ურთიერთობა უწევთ არა მხოლოდ ეკონომიკის სამინისტროსთან, არამედ სხვა უწყებებთან, ბუნებრივია ჩვენ ამ პრაქტიკას შევზღუდავთ და ეს იქნება ერთი ფანჯრით მომსახურების პრინციპი, სადაც მხოლოდ ეკონომიკის სამინისტრო იქნება პასუხისმგებელი ინვესტორებთან ურთიერთობებზე, კიდევ ერთხელ გავიმეორო, როგორც იმ პერიოდში სადამდე განხორციელდება ინვესტიცია, ასევე ინვესტიციების განხორციელების შემდეგ. ინვესტიციებზე პასუხისმგებელი ნიკა ალავიძე იქნება, დავით თვალაბეიშვილი კი შესაბამის მიმართულებას ენერგეტიკის ნაწილში უხელმძღვანელებს. ერთი ფანჯრის პრინციპით ეკონომიკის სამინისტროს მუშაობის სისტემაზე გადართვა და შესაბამისი პასუხისმგებლობების განაწილება მოადგილეებს შორის, როგორ მოხდება, ამაზე ეკონომიკის მინისტრმა თელარა გელანდიასთან ვრცელ ინტერვიუში ისაუბრა. BMG-სთან მინისტრი ამბობს, რომ საკუთარ პასუხისმგებლობასთან ერთად ყველა მიმართულებას შესაბამისი პასუხისმგებელი პირი ეყოლება და ის თითოეული თავის სფეროში იმუშავებს. ეკონომიკის სამინისტროს მიეცა განსაკუთრებული ფუნქცია და განსაკუთრებული დატვირთვა არა მხოლოდ თავად იზრუნოს საინვესტიციო პოლიტიკაზე და ინვესტორებზე, არამედ სხვა ჩვენს კოლეგა უწყებებშიც, ვისაც აქვს შეხება ინვესტორთან, გაუწიოს ამ პროცესს კოორდინაცია, მათ შორის ადგილობრივ თვითმმართველობებთანაც ურთიერთობაში. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ რეალურად განვამტკიცებთ ერთი ფანჯრის პრინციპს ჩვენი სამინისტროს სახით. ჩვენ ვიქნებით ის ერთი ფანჯარა, რომელსაც მიუკაკუნებს თითოეული ინვესტორი. სპეციალურად დაინიშნა ახალი მოადგილე მინისტრის ნიკა ალავიძე, ძალიან გამოცდილი ადამიანი, კერძო სექტორიდან მოდის და მუშაობდა კორპორატიულ ბანკირად სხვადასხვა წამყვან საბანკო დაწესებულებებში. მისი გამოცდილება გამოგვადგება, ეს არის ის მთავარი საკონტაქტო უწყება, სადაც მოვა ნებისმიერი ინვესტორი და ჩვენ თავიდან ბოლომდე გავყვებით მას, ისე რომ მას არ უწევდეს სიარული ერთი უწყებიდან მეორე უწყებაში სხვადასხვა ვადაზე, ესე ვთქვათ, აპელირება. დღეს მდგომარეობით ხელშეკრულება გაფორმებულია 207.409 პროექტის განხორციელებაზე, საიდანაც 250 ობიექტზე უკვე დაწყებულია მუშაობა და ამასთან დაკავშირებითაც მთავრობის ხდომის დაწყებამდე მამუკა ბახტაძემ ისაუბრა. პრემიერი ბიუჯეტის შესრულებაზე კომენტარისას აღნიშნავს, რომ სხვადასხვა უწყებებს 1 მაისის მდგომარეობით თანხების ათვისების 100%-იანი მაჩვენებელი უფიქსირდება და მისივე თქმით, პროგრესია თანხების ათვისების კუთხით ადგილობრივ თვითმმართველობებშიც. შარშანდელთან შედარებით 1 მაისის მდგომარეობით ინფრასტრუქტურის სამინისტრომ აითვისა 350 მილიონი ლარი, რომელიც არის 100 მილიონი ლარით მეტი, ვიდრე
შარშან. ამასთან ერთად გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიამ გეგმას გადააჭარბა 27%-ით და საავტომობილო გზების დეპარტამენტმა კი 17%-ით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი წისვლა. ამასთან ერთად სასიხარულოა, რომ მუნიციპალიტეტების დონეზეც ჩვენ გვაქვს მნიშვნელოვანი პროგრესი. It მოგეხსენებათ, რომ ჩვენ მნიშვნელოვნად გავზარდეთ წელს ბიუჯეტი ადგილობრივი მუნიციპალიტეტებისთვის, განსახორციელებელი პროექტებისთვის, ფონდიდან გამოყოფილი თანხა 261 მილიონ ლარზე მეტია, რომელიც შარშანდელ მარჩვენებელს 1.7 ჯერ აღემატება, თითქმის 2 ჯერ. მთავრობა მუშაკო დასახლებებში მზის პანელების დასამონტაჟებლად 2 მილიონი ლარი გამოყო და მამუკა ბახტაძის განცხადებით ამასთან დაკავშირებით უკვე მიღებული არის გადაწყვეტილება, პროექტი კი შესაბამისად მომზადებულია. მთავრობის მეთაურის ინფორმაციით ძირითადად საუბარია ისეთ დასახლებებზე, რომელსაც უნიკალური ტურისტული პოტენციალი აქვს და იქიდან გამომდინარე, რომ მოსახლეობას ელექტროენერგიაზე წვდომა არ აქვს, მათი განვითარება ფერხდება. ინფორმაციით, რომელსაც პრემიერ-მინისტრი მედიას პარასკევს უზიარებდა, განხორციელების გაწეული მნიშვნელოვანი მხარდაჭერისათვის USAID იყო აქტიურად ამ პროექტში ჩართული. საქართველოს სახელმწიფო საპენსიო სააგენტოს ხელმძღვანელმა ლევან სურგულაძემ ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის მიერ ორგანიზებულ კონფერენციაზე თქვა, რომ 10 მაისის მდგომარეობით საპენსიო ფონდი ჯამში 38,000 ადამიანმა დატოვა. მისივე განცხადებით, სისტემაში ამ დრომდე 771,000 ადამიანი რჩება და ფონდში 180 მილიონი ლარია მობილიზებული. პრემიერის განცხადებით კი თბილისის მერიას დაფინანსება ეზრდება, რომელიც ძველი ავტობუსების ახლით ჩანაცვლებას მოხმარდება. მამუკა ბახტაძემ აღნიშნა, რომ მოცულობა ჯერჯერობით უცნობი არის, რამდენი უბრალოდ მამუკა ბახტაძეს არ უთქვამს, მაგრამ ცნობილი არის, რომ უდიდესი ნაწილი სწორედ საზოგადოებრივი ტრანსპორტის განახლებას უნდა მოხმარდეს. ვუძდით თბილისის მუნიციპალიტეტს დაფინანსებას, მოგეხსენებათ რამდენიმე დღის წინ კახაკალაძესთან ერთად ჰქონდა ჩვენ პრეზენტაცია, ჩვენ როგორც შევფირდით საზოგადოებას, წლის ბოლომდე ჩავანაცვლებთ ძველ პარკს, ეგრეთ წოდებულ ყვითელ ავტობუსებს, ახალი თანამედროვე ავტობუსებით, ამასთან ერთად მომავალი წლიდან ჩვენ უკვე დავიწყებთ შემოყვანას ელექტროავტობუსების. ამ ნაწილში თბილისის მერიამ ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაო გასწია და მე მსურს მადლობა გადაუხადო მათ და აქედან გამომდინარე არის გადაწყვეტილება მიღებული, რომ მათი რესურსი გავზარდოთ. კოსტავას სკვერის რეაბილიტაციაზე 293,661 ლარი დაიხარჯება. პროექტის შედეგად 2,000 კვადრატული მეტრის ფართზე საბავშვო გასართობი მოედანი, საფეხმავლო ბილიკები და ლედგანათების სისტემა მოწყობილი. თბილისის მერიის ინფორმაციით განთავსდა სკვერისათვის საჭირო ინფრასტრუქტურა და ტერიტორია ცოცხალი ღობით არის შემოსაზღვრული. რეაბილიტაციის ფარგლებში კი ასევე დათესილი არის ბალახი და 16 სახეობის 800-მდე მცენარე, დამონტაჟებულია სარწყავის სისტემა. საქართველოს რაიონის გამგეობის დაკვეთით სამუშაოები კომპანია გრინსერვისპლუსმა შეასრულა და პროექტის ჯამური ღირებულება 293,000 საჭარბებდა. ქუთაისში ოლიმპიური აუზის პროექტირების საკითხთან დაკავშირებით მუნიციპალური განვითარების ფონდმა ინტერესთა გამოხატვა გამოაცხადა. საკონსულტაციო მომსახურება საპროექტო სახარჯთაღრიცხვა დოკუმენტაციის მომზადებას ითვალისწინებს. საცურაო კომპლექსის მშენებლობისათვის კი საჭირო დეტალური საპროექტო სახარჯთაღრიცხვა დოკუმენტაციის მოსამზადებლად თანხა 30 აპრილს განკარგულებით არის გამოყოფილი. ამ დოკუმენტის მიხედვით საერთაშორისო სტანდარტების თანახმად უნდა მოხდეს აუზის პროექტირება და აუზის სიგრძე 50 მეტრი უნდა იყოს, სიგანე კი 25 მეტრი. პროექტი ასევე უნდა ითვალისწინებდეს გასახდელებსა და საშხაპეების მოწყობას, საჯებისა და მწვრთნელებისათვის შესაბამისი სივრცის მოწყობას და ასევე უნდა მოეწყოს სპორტსმენთა ფიზიკური მდგომარეობის აღდგენის და ტრამვების სარეაბილიტაციო დანიშნულების სივრცეები. 3-4 მაისს ქუთაისში საერთაშორისო ბიზნეს ფორუმი გაიმართა. ფორუმი მერიის ორგანიზებით იყო მოწყობილი. ნიუს პრესის გაანგარიშებით კი ორდღიანი ბიზნეს ფორუმის მოწყობა ბიუჯეტს დაახლოებით 130,292 ლარი დაუჯდა. კონსოლიდირებული ტენდერის თანახმად მერიამ ნინო გურეშიძისგან 5,386 ლარის სტიკერები შეიძინა. სინქრონული თარგმანის მომსახურებაზე დახარჯული არის 6,456 ლარი. 3 მაისის კვებითი მომსახურებისათვის 27,352 ლარი დაიხარჯა. პავილიონების მოწყობაზე
30.825 ლარი გადარიცხეს. სამუშაოების ხელშეკრულება მერიამ კოტე მოსეშულთან გააფორმა. ჯორჯიან ინვესტის შემთხვევაში ორგანიზებისათვის 32.350 ლარი გადაირიცხა. გახმოვანებისათვის დაახლოებით 8,000-მდე ლარი იყო დახარჯული და სტუმრების მომსახურებისათვის 20,000-მდე ლარის ხარჯია გაწეული. ვინც საკუთარი ხარჯით გეკმევს ძალიან საინტერესო საღამოების გატარებას და თუ გსურთ უგემრიელეს ტრადიციული კერძების, საინტერესო სპექტაკლების თანხლებით დააგემოვნოთ, პლუს ულამაზესი ძველი ქართული ინტერიერითაც დათქმით, მაშინ პელიაშვილის 99 გიმასპინძლებს, სადაც ღვინის ეზო ახალი ინოვაციური სივრცით დაგვხვდება და ნანახით დარწმუნებული ვარ, რომ ბევრისთვის საოცარ შთაბეჭდილებებსაც შეაგროვებთ. პროექტის მუსიკალური ხელმძღვანელი ოთო ნასრაშვილი, რეჟისორი გოგა მაისურაძე და კოსტუმების მხატვარი ბარბარა ასლამაზი არიან. თუ სივრცის პრეზენტაციაზე მისული სტუმრების რაოდენობით ვიმსჯერებთ, წისკული ჯგუფის იდეა უკვე გაამართლა. ერთ-ერთი სტუმარი კი ელენე ჩომახიძეც იყო და სწორედ ის ჩაგვიტარებს ახლა მოკლე ექსკურსიას ღვინის ეზოში და გვაჩვენებს რა ხდებოდა ღვინის ეზოს გახსნაზე. საქართველოში უპრეცედენტო სანახაობრივი და მულტიფუნქციური სივრცე. ღვინის ეზო გაიხსნა, სადაც სტუმრებს კულინარიისა და თეატრის საინტერესო სინთეზს სთავაზობენ. ტრადიციული კერძების დაგემოვნებასთან ერთად ინოვაციური სივრცის გახსნის პრეზენტაციაზე მისულ სტუმრებს საქართველოს ისტორია და კულტურა სასცენო ხელოვნებით გააცნეს. ეს არის უპრეცედენტო წამოწყება რეალურად, სადაც მოხდება გაერთიანება თეატრის, კინოსი, ქართული მუსიკის და ცეკვის და რა თქმა უნდა ქართული გასტრონომიის და ღვინის. რეალურად აქ მოსულ სტუმარს ეძლევა საშუალება, რომ უნიკალური კულტურული ელემენტებით დატვირთული შოუ პროგრამა იხილოს და მიიღოს ქართული კულტურის შესახებ უდიდესი გამოცდილება და სიამოვნება. ღვინის ეზოს გახსნის ღონისძიებას წისქვილი ჯგუფის პარტნიორი ტურისტული და ივენტ კომპანიები, ისევე როგორც კულტურის სფეროს წარმომადგენლები დაესწრნენ. რესტორანის სტუმრებს ქართული კერძებითა და ღვინით გაუმასპინძლდა და ძველი თბილისური ისტორიების თემატიკიდან ყველასთვის საყვარელი სპექტაკლის ხანუმას პრემიერაც შესთავაზა. ისიც ცნობილი გახდა, რომ ახალი რესტორნის უნიკალურ ინტერაქტიულ სივრცეში სხვადასხვა ქართული ნაწარმოებები პერმანენტულად დაითქმება. ძალიან კარგი წამოწყებაა და ძალიან ინოვაციურია, ვინაიდან რადგანაც ეხლაც ვესაუბრე ორგანიზატორს და კვირაში ორჯერ იქნება აქ სპექტაკლი ხანუმა, რაც ანუ რესტორნის სტილის, თქვა, ბიზნესისთვის საკმაოდ საინტერესო კონცეფცია არის. იქნება სოფოგელოვანის კონცერტი და ზოგადად მე ვფიქრობ, რომ აი ქართულ კულტურას ძალიან კარგად გააცნობს, არა მარტო, სტუმრებს, არამედ იმ ადამიანებს, ვინც უბრალოდ დაინტერესებული ამ ყველაფრით. ინოვაციური კონცეფციის მთავარი მიზანი უკვე ცნობილია. წისქვილი ჯგუფი ქართველი და უცხოელი ვიზიტორებისთვის საქართველოს როგორც უძველესი ქვეყნის ისტორიული და კულტურული საგანძურის გაცნობას სწორედ ღვინის ეზოთი აპირებს. ჩემი აზრით ამ ინოვაციას ძალიან კარგად მიიღებს მაყურებელი, იმიტომ რომ ერთგვარი სინთეზი არის ხელოვნების დარგის და კულტურული მემკვიდრეობის და ქართული კერძების ყველაფრის ერთად შეჯამება. ტურისტს მაგალითად შეუძლია რომ გაეცნოს ქართულ ხელოვნებას, სპექტაკლს, კინო, მუსიკას, აბსოლუტურად ყველაფერს ერთად და თან მიირთვას არაჩვეულებრივი ქართული კერძები და დარწმუნებული ვარ ეს იქნება სივრცე, რომელსაც არასოდეს არ დააკლდება მაყურებელი, მომხმარებელი და მსმენელი. ღვინის ეზოს მრავალფუნქციური ღია სივრცე დაახლოებით 230 სტუმარზეა გათვლილი, სადაც მსურველებს ნებისმიერი სახის წვეულებისა და ღონისძიების გამართვა შეეძლებათ. მომხმარებლის მოთხოვნის შესაბამისად რესტორნის როგორც სრულად, ისე ნაწილობრივ დახურვაც არის შესაძლებელი. არ მგონია ამ სპექტაკლმა გარდა განწყობისა და კარგი უქმების ამ საფონდო ბიუჯეტზე იმოქმედოს, მაგრამ დარწმუნებული რომ საინტერესოებები მაინც შეაგროვა ჩვენი საქმიანი მაყურებლისათვის ლევან თაღიაშვილმა, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში უნდა შემოგვერდეს და ლონდონის და საქართველოს საფონდო ბირჟების საინტერესო მიმოხილვა უნდა შემოგთავაზოს და ახლა ის გვეტყვის თუ როგორი კვირა ჰქონდათ ქართულ კომპანიებს და რა გარიგებები დაიდო ბირჟაზე. ლევან კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ერთხელ დილა მშვიდობის. რამდენიმე თვიანი პაუზის შემდეგ საავტორო სესიების დროს სააქციო საზოგადოება ლიბერტი ბანკის
ფასიან ქაღალდებზე დაიდო გარიგება. მართალია საკმაოდ მცირე ღირებულების, თუმცა ჯამში 8000-ზე მეტი აქცია გასხვის და 290 ლარად. რაც შეეხება ეგრეთ წოდებულ ფიქსინგს, აქ აქტიური კვლავ შეპეს ემკვადრატე კომერციული ქონებები და საქართველოს სალიზინგო კომპანია იყო. ჯამში 417 ობლიგაცია გასხვის და აქედან 220 ემკვადრატს ეკუთვნოდა დანარჩენი კი საქართველოს სალიზინგო კომპანიას. ორივე კომპანიის ფასიანი ქაღალდებზე განხორციელებული გარიგების ღირებულება საკმაოდ სოლიდური თანხა 424,000 დოლარი იყო, რაც საქართველოს საფონდო ბიჟისთვის ნამდვილად რესპექტაბელური მონაცემია. საქართველოს გარიგებები ამოვწურეთ, ამიტომ გალთენდაგარდის მიერ მოწოდებული ინფორმაციის მიხედვით ლონდონის ბირჟამ მიმოვიხილოთ ბოლო 1 კვირის განმავლობაში საქართველოს ბანკის 245,000-ზე მეტი აქცია გასხვის და 4,205,000 ფუნტად. ჯორჯია კაპიტალის, რომელმაც სულ რამდენიმე ხნის წინ ლუდი ყაზბეგის საავტორო უფლებები შეიძინა, 329,000 აქცია გასხვის და 3 მილიონ ფუნტზე მეტად. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 18,000 აქციაზე დაიდო გარიგება. TBC ბანკს რაც შეეხება, ბოლო რამდენიმე კვირა აქციების გაყიდვებმა საგრძნობლად იკლო, ამჯერად 70,000-მდე აქცია გასხვის და 1,153,000 ფუნტად. რაც შეეხება კომპანიების კაპიტალიზაციას, საქართველოს ბანკი 835 მილიონი ფუნტი ღირს, ჯორჯია კაპიტალის ღირებულება 373 მილიონი ფუნტია, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი, სადაც ევექსი და იმედი ელი არიან გაერთიანებული, 292 მილიონი ფუნტი ღირს, TBC ბანკის ღირებულებამ კი უნდა გამცნოთ, რომ 900 მილიონს პირველად გადააჭარბა და ამჟამად მისი საბაზრო კაპიტალიზაცია 922 მილიონ ფუნტს გაუტოლდა. რაც ნამდვილად ძალიან კარგი მაჩვენებელია და იმედი ვიქონიოთ, რომ მალე მისი ღირებულება 1 მილიარდსაც მიაღწევს. კომპანიების თითო აქციის ღირებულებას კი უკვე ეკრანზეც ხედავთ. დავბრუნდეთ საქართველოში, სადაც ბირჟის ინდექსი კვლავ 129 ერთეულისგან შედგება. როგორც იცით, ეს მაჩვენებელი იანვრის შემდეგ არ შეცვლილა. და ბოლოს ბირჟის საბაზრო კაპიტალიზაცია 30 აპრილის მონაცემებით ის 1,941 მილიონი ლარია, რომელიც ასევე არ განსხვავდება მარტის რიცხვის მონაცემებისგან. მადლობა ლევან, ტრადიციული და საინტერესო მიმოხილვისათვის. იმედია, უახლოეს მომავალში გვექნება შესაძლებლობა, რომ მართლა მილიარდიანი კომპანიის არსებობა ქართულ პორტფელში ჩვენს მაყურებელს მოუყვეთ და საინტერესო იქნება ასევე ისიც, რომ გააქტიურდეს ქართული ბირჟა და კიდევ უფრო მეტი კონდეს მოსაყოლი ჩვენი საქმიანი მაყურებლებისთვის. ახლა დრო არის, რომ უკვე გარემოს ეროვნული სააგენტოს მიერ მოწოდებულ ინფორმაციებს გადავხედოთ და გავიგოთ სულ რამდენიმე წამში როგორი ამინდი გველდება მთელი საქართველოს მასშტაბით. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. გარემოს ეროვნული სააგენტო კი ამბობს, რომ ამინდი დღეს განპირობებული იქნება შავი ზღვის დასავლეთიდან მოქმედი გრილი და სამხრეთიდან გადმონაცვლებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით მოსალოდნელია დრო გამოშვებით ყოფილიანობის მომატება. ზოგიერთ რაიონში იქნება ხანმოკლე წვიმა და ელჭექი, აღმოსავლეთ საქართველოში კი ზოგან შესაძლოა იყოს სიტყვაც, იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში მაგალითად 22 გრადუსი იქნება ხანმოკლე წვიმის ფონზე, ბათუმსა და ქობულეთში დილით იქნება მცირე წვიმა ელჭექით და 21 გრადუსი დაფიქსირდება, ქუთაისში 6 გრადუსია ნავარაუდები, ზუგდიდში 24 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ანაკლიაშიც 24 გრადუსი არის ნავარაუდები, ოზურგეთში კი 26 გრადუსი დაფიქსირდება. ონში 19 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა, 24 და 23 გრადუსი იქნება გორსა და ცხინვალში შესაბამისად, მარნეულში იწვიმებს და ელჭექით იქნება დღე, 26 გრადუსი დაფიქსირდება, რუსთავშიც 26 გრადუსია ნავარაუდები, თუმცა მხოლოდ დილით იწვიმებს, ახალციხეში და ბორჯომში ხანმოკლე წვიმას ვარაუდობენ და დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა 24 და 25 გრადუსი დაფიქსირდება. 17 გრადუსი იქნება ბაკურიანში, 18 ახალქალაქში და 13 სტეფანწმინდაში. თელავში 24 გრადუსამდე გათბება ჰაერი. რაც შეეხება დედაქალაქს თბილისში დრო გამოშვებით ყოფილიანობა მოიმატებს, ღამის და დილის საათებში ხანმოკლე წვიმაც იქნება, იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის ქარი და მაქსიმალური ტემპერატურა 25 გრადუსი არის თბილისში დღეს 13 მაისს მოსალოდნელი. აი ასეთი დღე იწყება და რა თქმა უნდა იწყება საქმიანად BMG-ის გუნდის წევრებთან ერთად. პირველ სტუმრებს კი უკვე რეკლამის შემდეგ უმასპინძლებთ რამდენიმე წუთში.
საქართველოს იუსტიციის სამინისტროს მონაცემთა გაცვლის სააგენტოს სამთავრობო კომპიუტერულ ინციდენტებზე სწრაფი დახმარების ჯგუფი მორიგ კიბეროლიმპიადას აანონსებს. გასული და უკვე ჩატარებული ოლიმპიადების პრაქტიკით საინტერესო ამბავი 27 მაისამდე დარეგისტრირებულ ოლიმპიადაში მონაწილეობის მსურველებს ელოდებათ. უკვე მიღებული გამოცდილებით და სიახლეებით რას ემსახურება ეს ერთგვარი შეჯიბრი, დეტალებში მისი ორგანიზატორები გაგვარკვევენ ნიკოლოზ გაგნიძეს, საქართველოს იუსტიციის სამინისტროს მონაცემთა გაცვლის სააგენტოს თავმჯდომარეს და დავით ქვათაძეს, კომპიუტერულ ინციდენტებზე სწრაფი დახმარების ჯგუფის სერტგოუჯის მენეჯერს მასპინძლობ საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც მსგავს ოლიმპიადაზე გვიწევს საუბარი და ძალიან საინტერესო შედეგებზე გავდივართ ხოლმე იმ მონაცემების გაანალიზებით, რასაც საქართველოში ახალგაზრდები თავს უყრიან. მოდით დავიწყოთ ცოტა ტექნიკური დეტალებით, ვის შეუძლია მონაწილეობა, რა კატეგორიის მონაწილეებს კრებს და როგორ შეუძლია დარეგისტრირება. ჯამში წელს, როგორც ვიცი, სიახლეები იქნება მათ შორის ამ კიბეროლიმპიადაზე და რას ვაანონსებთ, რა შეგვიძლია რომ ვუთხრათ წინასწარ პოტენციურ მონაწილეებს და თქვენთვის რატომ არის საინტერესო მსგავსი ოლიმპიადების ორგანიზება? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ ტელემაყურებელს. ღონისძიება თვითონ ჩატარდება 31 მაისს, 27 მაისამდე სტუდენტებს შეუძლიათ გამოაგზავნოთ გუნდის სახელი, თავიანთი სახელი და გვარები, ასე რომ ვთქვათ, იმეილის მისამართი და მობილურის ნომერი. თვითონ ღონისძიებაში დასწრება შეუძლია ყველა იმ ასე რომ ვთქვათ, სურველს, ვისაც ჯერ არ შესრულებია 25 წელი. შესაბამისად, ცოდნა უნდა გააჩნდეთ ისეთ საკითხებში, როგორიც არის ვთქვათ, ქსელები, სერვერული ინფრასტრუქტურა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ეს უნდა იყოს ძალიან საბაზისო, იმიტომ რომ ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ მივაწოდოთ ისეთი სავარჯიშოები, რომ მათთვის ეს იყოს საინტერესო და მოხდეს ამ ამოცანების მარტივად ამოხსნა, რადგან არ ისწავლება ეს აღნიშნული საგანი სხვადასხვა ვთქვათ ასე რომ ვთქვათ უნივერსიტეტებში და სკოლებში. ასევე მათ საშუალება აქვთ უკვე ყველა ეს ჩვენ რაც სავარჯიშო გაგვიკეთებია, ჩვენ 2014 წლიდან ვაკეთებთ მსგავსი ტიპის სავარჯიშოებს, როგორც ორგანიზაციებისთვის, ისე სტუდენტებისთვის, ასევე ამისთვის შევქმნით ჩვენ კიბერლაბორატორია, კიბერპლატფორმა არის, სადაც შეუძლიათ ასე ვთქვათ ცოდნა მიიღონ, ეს არის უფასო წყარო, ყოველდღიურად შეუძლიათ შევიდენ და მსგავსი ტიპის ასე ვთქვათ ამოცანები ამოხსნან და გაიღრმავონ ცოდნა აღნიშნულ დარგში. თვითონ რაც შეეხება სავარჯიშოებს, ესენი იქნება მსგავსი ტიპის, როგორც აქამდე ვატარებთ, უბრალოდ იქნება ცოტა შეცვლილი, როგორც არის ვთქვათ, პიკაპ ფაილების ანალიზი, ლოგ ფაილების ანალიზი, ცოტაოდენი ჰაკინგი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ყველა ის კიბერშეტევის ვექტორი, რომელიც არის ასე ვთქვათ, ცნობილი და რაც არის აქტუალური დღესდღეობით ყველა ამ კიბერშეტევის ვექტორზე იქნება დაფუძნებული აღნიშნული ღონისძიების სავარჯიშოები. რა არის სიახლე და რითი არის წელს გამორჩეული უკვე მეოთხედ ტარდება ეს ოლიმპიადა, იმიტომ რომ როგორც ნახე, რაღაცა განსხვავებული დეტალები ემატება ამ ოლიმპიადას. ანუ თვითონ სიახლეს, რასაც ვამბობ, იქნება უშუალოდ სავარჯიშოებში იქნება სიახლე. თვითონ თუ შევადარებთ ვთქვათ პირველ კიბეროლიმპიადას, აღნიშნულ კიბეროლიმპიადას, სიახლე იქნება ის, რომ თვითონ პლატფორმა, რაზეც იქნება ეს დაფუძნებული, იქნება მთლიანად მოდიფიცირებული, უფრო ასე ვთქვათ, სწრაფი არის და სტუდენტებს დაყოვნება არ ექნებათ, რომ ამ სავარჯიშოებთან კონდეთ წვდომა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა გვაჩვენეთ წინა ოლიმპიადებმა, რა ვინ გაგვაცნო, ვინ არიან ის ადამიანები, იმიტომ რომ მსგავსი ოლიმპიადები გარდა იმისა, რომ საინტერესოა ახალგაზრდებისთვის, რომ საკუთარი თავი გამოსცადონ, იძლევა შესაძლებლობას, რომ დაინტერესებულ საზოგადოებას, სახელმწიფო სტრუქტურები იქნება თუ მოგვიანებით უკვე კერძო სექტორი, გაიცნონ ის ადამიანები, ვინც მათ მომავალში იგივე შესაძლოა თანამშრომლებად აიყვანონ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის მსგავსი პროფესიის ადამიანების ყოლა. რა გვაჩვენა პრაქტიკამ და რა მოლოდინები გვაქვს წელს? კი ბატონო, მოგესალმებით. კიბეროლიმპიადამ და არა მხოლოდ კიბეროლიმპიადამ, ასევე სხვა ტიპის სავარჯიშოებმა, რომელიც პროფესიონალებისთვის არის განკუთვნილი, აგრეთვე კიბერკლასმა გვაჩვენა ის, რომ ეს ნიჭიერი ახალგაზრდები, ვინც არიან, ვინც გაიმარჯვეს და ვინც თავი წარმოაჩინეს კარგად, ისინი ვიცით ვინ არიან, ანუ მათ ინტერესი გამოხატეს ამ სფეროში დასაქმებაში. ორი ადამიანი ჩვენთან დასაქმდა, მაგალითისთვის გეტყვით, სხვა ახალგაზრდებით დაინტერესდნენ სპონსორები, რომლებიც ასპონსორებდნენ წინა ღონისძიებებს და
აქედან გამომდინარე ეს ინტერესი არსებობს როგორც ახალგაზრდების მხრიდან, ასევე დამსაქმებლების მხრიდან, როგორც აღნიშნეთ, იქიდან გამომდინარე, რომ ეს სპეციალისტები ნაკლები არის საქართველოში და ამის ფუფუნება არ გვაქვს. დავით მახსენა წეღან, რომ განათლების კუთხითაც არ ისწავლება არც სკოლაში, არც უმაღლესი სასწავლებლების საბაკალავრო ან სამაგისტრო პროგრამები არ გვაქვს. შესაბამისად, ამ სფეროს ჭირდება ძალიან დიდი პოპულარიზაცია და ძალისხმევა ჭირდება, რომ ყველა მხარემ დაინახოს, რამდენად საჭიროა ამ სფეროს განვითარება და შესაბამისი ნაბიჯები გადადგა, რომ თან ეს იმის ფონზე, როდესაც იზრდება მუდმივად კიბერუსაფრთხოებას გამოწვევა, ფაქტობრივად არ მცირდება რისკები, რომელიც ამას თან ახლავს. დღეს თქვენ ახსენეთ, რომ კადრების სიმცირე გვაქვს. რეალურად ვიცი, რომ ატარებთ ტრენინგებსაც, გაქვთ სემინარები, გადამზადებებს აკეთებთ სპეციალური სამსახურებისათვის და ამისთვის მოდული არის მომზადებული და მუდმივად აქტიურად თანამშრომლობთ სხვადასხვა სახელმწიფო სტრუქტურებთან და რაღაც მათ თანამშრომლების გადამზადებას ახორციელებთ, მაგრამ რამდენად დეფიციტური არის მსგავსი კადრი და რამდენად საჭიროების წინაშე ვართ, რომ ასეთი ტიპის, თქვათ, IT სპეციალისტები, რომლებიც მსგავსი სირთულის ან სიძლიერის, თქვათ, პრობლემებს გადაწყვეტენ, ქვეყანაში გვჭირდებოდეს. ანუ რამდენად არის ბაზარზე რეალურად მოთხოვნის შესაბამისი რაოდენობის კადრები? გეტყვით, კიბერუსაფრთხოება არ არის მხოლოდ პროფესიონალების საქმე, ეს ყოველდღიურ ცხოვრებაშიც გვჭირდება ჩვენ ჩვეულებრივ ადამიანებს, როდესაც ინტერნეტში მოქმედებთ, რაღაცას ვიწერთ ინტერნეტიდან ან რამე ქმედებას ვახორციელებთ. ანუ ელემენტარული ჰიგიენა კიბერუსაფრთხოების კუთხით საჭიროა ყველასთვის. ამ ტიპის ტრენინგებსაც ვატარებთ და ეს სატრენინგო მასალა გვიდევს ონლაინ პლატფორმაზე, მაგრამ გარდა ამისა უმნიშვნელოვანესია, როგორც ახსენეთ, პროფესიონალების ყოლა თვითმფრინავის ორგანიზაციაში, ვინც ინფორმაციულ რესურსს ფლობს და განაგებს, იმისათვის, რომ ამ ასე ვთქვათ, ინფორმაციას არ დაემუქროს საფრთხე და ვიღაცამ არ გატეხოს, არ მოიპაროს, არ დააზიანოს და ასე შემდეგ. ეს კადრები, თვითნასწავლი კადრები არიან ძირითადად, გამომდინარე იქიდან, რომ აქ არაფერი არ ისწავლება მსგავსი, ცოდნას იღებენ, ესე იგი, ინტერნეტის გამოყენებით, ან ონლაინ კურსებს გადიან და შემდგომ უკვე პრაქტიკაში აღრმავებენ ამ ცოდნას. და ეს კადრები ძალიან ყველა ეძებს მსგავს კადრებს, ვისაც სჭირდება ეს კიბერუსაფრთხოების საკითხის მნიშვნელობა, ვისაც ესმის და ძნელია მათი შოვნა, მით უმეტეს შემდგომში თუ იშოვე კიდე მათი დაკავება სამუშაო ადგილზე, რო არ გადავიდეს სხვა სამსახურში, იმიტომ რომ ყველა ნადირობს. საკმაოდ მაღალ ანაზღაურებადი და კერძო სექტორი ნამდვილად არ იშურებს ხშირ შემთხვევაში ანაზღაურებას, რომ უზრუნველყოფილი იყოს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მუშაობის სისტემით, ეს არის ანუ კიბერ უსაფრთხოება ჰქონდეს დაცული. სახელმწიფო სტრუქტურები ამ 2014 წელი ახსენეთ. თქვენ რაც მსგავსი ფორმატით ჩაერთვეთ უკვე იგივე ოლიმპიადების მოწყობით თუ ასე შემდეგ. რამდენად გაუმჯობესდა სახელმწიფო სტრუქტურებში იგივე შესაბამისი კადრებით უზრუნველყოფა, რამდენად არის უზრუნველყოფილი იგივე თანამშრომლების მხრიდან ინფორმირება, რომ ელემენტარული, თქვათ, შესაბამისი მაინც არ იყოს დაშვებული, მით უფრო რომ სახელმწიფო სტრუქტურების შემთხვევაში ეს რაღაცა განსაკუთრებულ წონას იწენს. დიახ, აი თვითონ ეს 2014 წელი რაც თქვენ ახსენეთ და რაც მე ვახსენე, ეს პირველად ჩავატარეთ კიბერსავარჯიშო, რომელიც უშუალოდ განკუთვნილი არის სახელმწიფო სტრუქტურებისთვის, თქვათ, კომერციული სტრუქტურებისთვის. აქ კომერციული სტრუქტურებიდან იღებენ ყველა ის ორგანიზაცია, ყველა იღებს მონაწილეობას, ვისაც ყავს წამყვანი IT ინფრასტრუქტურა. შესაბამისად არიან ისეთი ორგანიზაციები, როგორც არის თქვათ ბანკები, ინტერნეტ სერვის პროვაიდერები, GSM ოპერატორები და ყველა წამყვანი სამთავრობო სტრუქტურა. ჩვენ უბრალოდ ამ სავარჯიშოს როდესაც ვატარებთ, ჩვენ არ ვაცხადებთ ხოლმე, ანუ ვინ არის გამარჯვებული, მაგრამ გეტყვით, რომ თვითონ ამ სავარჯიშოებში მონაწილეობას როგორც გითხარით იღებდნენ წამყვანი სტრუქტურები და შესაბამისად სახელმწიფო სტრუქტურებიდან საკმაოდ კაი პოზიციებია, მაგრამ რა თქმა უნდა ბანკები საკმაოდ აქტიურად მუშაობენ ამ საკითხზე, საკმაოდ დიდი ჯგუფები ყავთ თავიანთ ინფრასტრუქტურაში, ანუ ინფორმაციული უსაფრთხოების კუთხით და შესაბამისად ძალიან აქტიურად მუშაობენ. თვითონ კიბერუსაფრთხოება რა თქმა უნდა არის ბიუჯეტზე დამოკიდებული და თუ ამ ბიუჯეტს არ გაზდი, რა თქმა უნდა მარტო არ ნიშნავს იმას, რომ შენ კარგი სპეციალისტი ყავს, შენ ასევე უნდა იყიდო სხვადასხვა ქსელის დაცვის, სერვერული ინფრასტრუქტურის დაცვის, სხვადასხვა ხელსაწყოები, რომელიც შენ საშუალებას მოგცემს, რომ შენი ინფრასტრუქტურა იყოს დაცული. ანუ შესაბამისად ბევრი რამე არ არის დამოკიდებული მხოლოდ და მხოლოდ სპეციალისტზე,
ასევე არის იმ ბიუჯეტზე, სადაც შენ იმ ინფრასტრუქტურას ჩადებ თანხას და შენ ინფრასტრუქტურა ეკავა ძლიერად. ბანკებს არ მგონი აქვს გასულ პრობლემა ქვეთ, მაგრამ ლიცენზირებული პროგრამების გამოყენება არის მათ შორის ერთ-ერთი მე მგონი მნიშვნელოვანი საკითხი, როდესაც ხდება ელემენტარულად ვირუსების აქტიურად გავრცელება არალიცენზირებული პროგრამების შემთხვევაში. საქართველოსთან დაკავშირებით, როდესაც კიბერუსაფრთხოებაზე ერთ შეიძლება თუ დავამატებ, ანუ ეხა ამ ეტაპზე მიმდინარეობს ორ ქართულ ბანკზე ეგრეთ წოდებული ფიშინგ შეტევები და მინდა თქვენი ეთერის საშუალებით მივმართო მაყურებელს, რომ იყვნენ ფრთხილად. ეს არის TBC ბანკის და საქართველოს ბანკის წინააღმდეგ მიმართული ფიშინგ შეტევები და საკმაოდ ბევრი ადამიანი, ასე რომ ვთქვათ, დაზარალდა უკვე და ჩვენ ყოველდღიურად მათთან გვაქვს ურთიერთობა, ინტერნეტ სერვის პროვაიდერებთან გვაქვს ურთიერთობა და მაქსიმალურად სწრაფად ვცდილობთ, რომ ეს ფიშინგები დაუხუროთ და საქართველოს კიბერსივრცეში არ იყოს ხელმისაწვდომა. თქვენი ეთერიდანაც მიუწოდეთ. ეს განცხადება გაავრცელა მათ შორის ასოციაციებმა ცხოვა ბანკების მხრიდანაც გაფრთხილება მომხმარებლებისათვის. რადგან ამ თემას შეხეთ, მაშინ აქვე კითხავთ, როგორ უნდა დაიცვას მომხმარებლებმა თავი მსგავსი შეტევებისგან, თუ ეს უფრო არის იგივე ბანკის და თქვენი სამუშაო იმისათვის, რომ პრობლემა იყოს აღმოფხვრელი. ანუ პირველ რიგში, როდესაც თვითონ ეს ფიშინგ მული ვრცელდება, ეგრეთ წოდებული ფიშინგ მული, აუცილებლად მომხმარებელი უნდა დააკვირდეს ბმულს თვითონ ბრაუზერში, სადაც შედის ადამიანი, ნამდვილად ეკუთვნის თუ არა ის თქვათ რომელიმე კონკრეტული ბანკის ონლაინ ბანკინგს. ანუ აუცილებელია პირველ რიგში, რომ აი ამას დაუკვირდნენ, რომ თვითონ ბმული იყოს ნამდვილად იმ ბანკის მიერ მოწოდებული. ასევე არის სხვადასხვა რიგი გზები, თქვათ, რომ თვითონ მომხმარებელსა და იმ სერვერს შორის კომუნიკაცია იყოს დაკრიპტული, რასაც HTTPS ეძახიან, ანუ გამწვანდეს ეგრეთ წოდებული ველი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ბოლო წლის სტატისტიკას და ბოლო წლის ინფორმაციებს თუ გადავხედავთ, რა არის ყველაზე პრობლემატური საქართველოში კიბერუსაფრთხოების დარღვევის მხრივ? შეტევების მხრივ? დიახ. შეტევებზე ბატონო დავით მოგვახსენე. ანუ როგორც სხვაგან უცხოეთში ისევე ხდება ზუსტად იგივე ტიპის შეტევები ჩვენთანაც. ანუ ესენი არის როგორც უკვე ვახსენე ფიშინგ შეტევები, DDoS შეტევები, აი ეს რაც გავრცელდა უკრაინაში, ransomware-ი, როდესაც თქვენი ინფრასტრუქტურის ფაილებს კრიპტავენ. ანუ ყველა ის შეტევა, რომელიც უცხოეთში ფიქსირდება, ასევე ფიქსირდება ჩვენთანაც. ეს არ არის ზუსტად შეიძლება დროსთან მიბმული, რომ ზუსტად როდესაც თქვათ კი უკრაინაში მოხდა ეს ამბავი იგივე დროს მოხდეს ჩვენთან, მაგრამ ერთი თვის შემდეგ უკვე ჩვენი ინფრასტრუქტურებშიც, როგორც საჯარო ისე კერძო სტრუქტურებში იყო აღნიშნული შეტევები. ანუ ყველა ის წამყვანი კიბერ შეტევის ვექტორი, რომელიც თქვათ ფიქსირდება უცხოეთში, ფიქსირდება ჩვენთანაც. როგორც არის ეს ფიშინგ შეტევები, DDoS-ი, ეს ransomware-ი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში საქართველოს სიმპტომატურობას რაღაც ნაკლებად შეგვიძლია გამოვყოთ? დიახ, ანუ ნაკლებად, იმიტომ რაც არის უცხოეთში, იგივე არის ჩვენთან, ანუ ზუსტად იგივე ტიპის შეტევები. ამიტომაც მე კიდევ უფრო მეტი გადამზადებული და მეტი მაღალპროფესიონალი კადრი გვჭირდება, რომ მსგავსი შეტევისგან თავი დავიცვათ, მით-უმეტეს 21 საუკუნეში, როდესაც ამ ხრივ ნამდვილად დიდი გამოწვევის წინაშე, როგორც კერძო სექტორი, ასევე სახელმწიფო და მადლობა თქვენ იმისათვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად და მოგვაწოდეთ განახლებული ინფორმაცია. ნიკოლოზ გაგნიძე, საქართველოს იუსტიციის სამინისტროს მონაცემთა გაცვლის სააგენტოს თავმჯდომარის და დავით ქვათაძეს, კომპიუტერულ ინციდენტებზე სწრაფი დახმარების ჯგუფის CERT-GOG-ის მენეჯერის მასპინძლობით საქმიანი დილის ეთერში. მე შეგახსენებთ, რომ კიბეროლიმპიადა 31 მაისს გაიმართება, 27 მაისამდე სტუდენტებს 25 წლამდე ასაკის ახალგაზრდებს შესაძლებლობა აქვთ, რომ მიეწოდონ ინფორმაცია კონკრეტულ მისამართზე, გუნდის მონაწილეების შესახებ და საკონტაქტო ინფორმაცია, მათ შესაძლებლობა ექნება შესაბამისად, რომ ამ ოლიმპიადაში მიიღონ მონაწილეობა. დარწმუნებული ვარ, რომ ახლა კიდევ ბევრ საინტერესო ელოდებით ჩვენგან და Forbes-ის მაისის ნომერის ერთგული მკითხველებისათვის გვაქვს სიახლეები. რაც დაიკითხავს Forbes ჯორჯიას ქართული მომხმარებელი ახალ ნომერში, რომელიც უკვე გაყიდვაშია. ამაზე ანუკა ჯოხაძის მომზადებული პატარა ვიდეო ნახოთ. მოგესალმებით, მე ანუკა ჯოხაძე ვარ და Forbes-ის მაისის გამოცემას მიმოვიხილავ. ამჯერად Forbes-ი და Grant Thornton-ი ერთობლივად ყველაზე შემოსავლიანი ქართული კომპანიების რეიტინგს გვთავაზობენ. ყდაზე კი კავ ჯორჯიას გენერალური მენეჯერია. მთავარი ეკონომიკური თემები, მიღწევები, გამოწვევები და საინტერესო პერსონები. ვცლად კი Forbes-ის მაისის ნომერში წაიკითხავთ.
2 აეროპორტი, 200 მილიონი ამერიკული დოლარის ინვესტიცია და 1400 დასაქმებული. მეთე ერქალმა თავის ბიზნესზე Forbes-თან ისაუბრა. Forbes-ი ამჯერად ყველაზე შემოსავლიან ქართულ კომპანიებს წარმოგიდგენთ. მოიკითხეთ საკუთარი კომპანია Forbes-ში. რატომ მცირდება საქართველოს მოსახლეობა? შანხაი, სინგაპური, შენჟენი, მსოფლიოს 10 უმსხვილესი პორტი. ექსპორტიორობიდან იმპორტიორობამდე Forbes-ი ქართულ ენერგეტიკაში არსებულ ვითარებას მიმოიხილავს. ასევე მოგიყვებით მთავრობის ყველაზე ზარალიანი ბიზნესების შესახებაც და უფრო მეც შეიტყობთ ჩვენს კიდევ ერთ რეიტინგში უმსხვილესი ქართული სახელმწიფო კომპანიები. მოკლედ, იკითხეთ Forbes-ი, გამდიდრების გამოცდილი გზამკვლევი. საერთაშორისო სავალუტო ფონდი მხარდაჭერას უცხადებს მთავრობის მიერ განხორციელებულ რეფორმებს. ინვესტორთა საბჭოს სამდივნოს ხელმძღვანელის შეფასებით შეიძლება გადახდის უნარობის შესახებ ახალი კანონი იყოს კარგი, მაგრამ კრიტიკულია კომპეტენციის საკითხი. მთავრობამ დიასპორაზე მიმართული პროექტების დაფინანსების ფონდი შექმნა. ბიზნესი ახლებით განმოგზაურდა საქმიანი დილის ეთერს საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრ ნათია თურნავას განცხადების საქართველოს ზოგადად სანიმუშოა თავისი გახსნილობით და საინვესტიციო კლიმატით. ამასთან დაკავშირებით მან BMG-ისთვის მიცემულ ინტერვიუში თელარა გილანტიასთან ისაუბრა. რაც შეეხება ვადებს, ამაზე მინისტრი ამბობს, რომ ტოპ 3-ში მოხვედრა მომდევნო 10 წრეულში ბიზნესის კეთების რეიტინგში სრულიად რეალისტურია, თუმცა დაჩქარებულ ტემპში შეეცდებიან შედეგის დადებას. Forbes-ის კვირასთან ინტერვიუში თქვენი წინამორბედის გიორგი ქობულიას ფრაზა, რომ ინვესტორები წვალობდნენ და იყო სისტემური პრობლემები, მათ შორის აი გადაწყვეტილების მიღების ტემპთან და ასე შემდეგ. ანუ ეგ იყო ერთ-ერთი мотиваცია, რომ ერთი ფანჯრის პრინციპი მისცეთ ინვესტორებს. ანუ თქვენ სამჩნევდით, როცა მოადგილე იყავით. პირველ რიგში აუცილებლად უნდა ითქვას, რომ საქართველოს არის ზოგადად სანიმუშო თავისი გახსნილობით და თავისი საინვესტიციო კლიმატით. თქვენ იცით ჩვენი საერთაშორისო რეიტინგები, მაგრამ არ დავიღლებით ამის შეხსენებით. ჩვენ ვართ doing business-ში, ანუ ბიზნესის კეთების სიმარტივეს მიხედვით მე-6 ორ ასეულ ქვეყანას შორის. ბევრ ევროპულ ანალოგიას უსწრებთ. არის თუ არა ეს საკმარისი, ისევ და ისევ. ეს არ არის საკმარისი, ამბიცია გვაქვს, რომ ტოპ 3-ში მოხვდეთ. თუმცა ეს არის ძალიან დიდი მიღწევა, რომელზეც ოცნებობს ბევრი გაცილებით უფრო ხანგრძლივი ლიბერალური დემოკრატიული ბაზრის საბაზრო ეკონომიკის მქონე ქვეყნები. ცელი ინტერვიუს საინტერესო პასუხებს აუცილებლად დეტალურად მოისმენთ კიდევ საქმის კურსის ეთერებში. BMG-ის მკითხველები მათ ნაწილს გაეცნობოდა. ნათია თურნავასთან სასაუბრო ბევრი თემა იყო, მათ შორის რა მიზანი და რა ხედვა აქვს ეკონომიკის მინისტრს ეკონომიკურ ზრდასთან დაკავშირებით. რა არის ნათია თურნავას სამიზნე-მაჩვენებელი? ეს კიდევ ერთი კითხვა, რომელზეც მინისტრმა ასე გვიპასუხა. ჩვენი ამოცანა არის, რომ უფრო სწრაფად განვითაროთ ეკონომიკა. არის თუ არა ეს შესაძლებელი? რა თქმა უნდა არის. ჩვენ ხედავთ ამის რეზერვებს. ჩვენი ამოცანა და მათ შორის ეკონომიკის სამინისტროს ამოცანა არის, რომ იმისთვის დავაჩქაროთ ეკონომიკური ზრდა და ტემპი, ავწიოთ ყველა ჯერ კიდევ გამოუყენებელი რეზერვი ჩავრთოთ ბრუნვაში. რა არის ეს რეზერვები? ძალიან მარტივად, ეს არის მაგალითად სახელმწიფო ქონება. 1 მილიარდი ლარის წინასწარი შეფასებით, სხვადასხვა შეფასებით, აქტივი სახელმწიფო ქონება ჯერ კიდევ ველოდება პრივატიზებას და ჯერ კიდევ ველოდება თავის ინვესტორს. მეორე მხრივ არის ძალიან მაღალი ინტერესი ინვესტორთა მხრიდან. მათ უნდათ, რომ სხვადასხვა აქტივი შეიძინონ, ჩადონ ფული, შექმნან სამუშაო ადგილები, აწარმოონ ბიზნესი. დაახლოებით მილიონი ჰექტარი სასოფლო-სამეურნეო მიწა. აქედან 300,000 რეგისტრირებული, 525,000 მომზადებული სარეგისტრაციო და კიდევ გარკვეული რეზერვი, რომელზეც ჩვენ მუშაობთ, არა მარტო ჩვენ სხვა კოლეგებთან ერთად, სოფლის მეურნეობის სამინისტრო, იუსტიციის სამინისტრო, რომ ჩავრთოთ რეგისტრაციაში და შემდეგ დავაპაკეტოთ ინვესტორებისთვის. წიაღისეული, ლიცენზიები, არსებობს გათვლები, რომლის მიხედვითაც ჩვენი ტერიტორიის 10%-ზე არსებული წიაღისეული, ეს არის ეგრეთ წოდებული ინდუსტრიული მოპოვებადი წიაღისეული, რომელიც საინტერესო არის სხვადასხვა ინვესტორებისთვის. დღეს ჩვენ გვაქვს ათვისებული 3,8%. გვაქვს რეზერვი ამის გაორმაგების? გვაქვს. შეგვიძლია.
საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის ნათია თურნავას განცხადებით სახელმწიფო ქონების პრივატიზაციის დაჩქარება მოხდება. ინტერვიუში მან თქვა, რომ 1 მილიარდი ლარის სახელმწიფო ქონება ჯერ ისევ ელოდება ინვესტორს და მისი თქმით ეკონომიკური ზრდის დაჩქარებას ხელი უნდა შეუწყოს სწრაფ ზრდაზე მორგებულმა საინვესტიციო პოლიტიკამ. აქ თავის როლს და ადგილს პოვებს მათ შორის დაჩქარებული პრივატიზაცია და განახლებული ქონების მართვის სააგენტო, ამბობს თურნავა და აღნიშნავს, რომ წელს სახელმწიფო ბიუჯეტში დაგეგმილი 70 მილიონი ლარის ქონების პრივატიზაციის გარდა შესაძლებელია კიდევ დამატებით პრივატიზება. პრივატიზაციის ტემპი ცალსახად გაიზრდება, ძალიან დაბალი გეგმები გვაქვს, ამბობს მინისტრი. ჩვენ ახლა ვმუშაობთ ქონების მართვის სააგენტოსთან და გეგმებს ვზრდით. ვფიქრობ, რომ თავისუფლად შეგვიძლია 100 მილიონ ლარამდე შევასრულოთ პრივატიზაციის გეგმა, აღნიშნავს ნათია თურნავა BMG-სთან ინტერვიუში. რადიო ქარხნის ტერიტორიის პრივატიზებაზე ივნისის დასაწყისში აუქციონი გამოცხადდება. მერის ეკონომიკური განვითარების საქალაქო სამსახურის უფროსმა განაცხადა, რომ რადიო ქალაქის პროექტი ლევან სამხარაულის სახელობის სასამართლო ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროს შეფასებისათვის უკვე გადაეგზავნა. აუქციონი ელექტრონული იქნება და პრივატიზების შემდეგ ყოფილი რადიო ქარხნის ტერიტორია სამუდამოდ ერთი კერძო კომპანიის მმართველობის ქვეშ მოექცევა, ამბობს ანდრია ბასილაია, რაც შეეხება გენგეგმას და პროექტში არსებულ ცვლილებებს. მისი თქმით, ინვესტორი მასში ძირეულ ცვლილებებს ვერ შეიტანს და მას გენგეგმის ფარგლებში მხოლოდ ტერიტორიის კორექტირება შეეძლება. ამით ის იდეა, რომ რადიო ქალაქის ტერიტორია საზოგადოების თავშეყრის ადგილი უნდა იყოს, უცვლელი რჩება, ამბობს ბასილაია. რადიო ქალაქის პროექტის ჯამური ღირებულება 50 მილიონი დოლარია. საერთაშორისო იურიდიული კომპანია White & Case-ის გარშემო ატეხილი აჟიოტაჟი, რომელიც მის კონტრაქტთან დაკავშირებით იყო შექმნილი, სამწუხაროდ რეალობას არ ასახავს, ამბობს ვიცე-პრემიერი მაია ცქიტიშვილი. საუბარია კომპანიაზე, რომელიც სახელმწიფო ანაკლის განვითარების კონსორციუმთან მოლაპარაკებისათვის დაიქირავა ანაკლის სპორტთან დაკავშირებით. მისივე განმარტებით White & Case-თან კონტრაქტი სინამდვილეში იმიტომ გაფორმდა, რომ კომპანია სახელმწიფოს მოლაპარაკების პროცესში დახმარებოდა. შეხვედრა, რომელიც დაინიშნა ბანკებთან და კონსორციუმთან, ამ შეხვედრაში White & Case-ის მონაწილეობას აუცილებლად მიიღებს, სხვა დანიშნულება ამ ხელშეკრულებას არ აქვს, ამბობს ვიცე-პრემიერი. ანაკლის ღრმაწყვოვან პორტთან მიმართებაში ჩვენ ვარაუდობთ სულ ცოტა დაახლოებით 3 მილიარდი დოლარის ინვესტიციაში ჩვენი სურვილია მონაწილეობა მივიღოთ ამ პროექტში და ვითანამშრომლოთ კერძო სექტორთან. ეს უკვე ინტერპრეს ნიუსთან აზიის განვითარების ბანკის ცენტრალური და დასავლეთ აზიის დეპარტამენტის გენერალურმა დირექტორმა თქვა. როგორც ვერნენ ლიპახი ამბობს, ანაკლია მსოფლიოში საქართველოს კარიბჭეა. აზიის განვითარების ბანკის ცენტრალური და დასავლეთ აზიის დეპარტამენტის გენერალური დირექტორი აღნიშნავს, რომ ADB-ს უკვე ხელმოწერილი აქვს ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი ანაკლის განვითარების პოტენციურ მხარდაჭერაზე. იგეგმება ასევე ტექნიკური მხარდაჭერა, რაც გააუმჯობესებს პროექტის და ინვესტიციების თანმიმდევრობის დაგეგმვას. ანაკლია არ არის მხოლოდ ღრმაწყვოვანი პორტის მთელი ქალაქია, ინდუსტრიული კლასტერია, ის მთელი ეკონომიკა, რომელიც უნდა განვითარდეს, აღნიშნავს ის და ამბობს, რომ სულ მცირე 3 მილიარდი დოლარის ინვესტიცია განხორციელდება და ჩვენი სურვილია მონაწილეობა მივიღოთ ამ პროექტში და ვითანამშრომლოთ კერძო სექტორთან, ამბობს აზიის განვითარების ბანკის ცენტრალური და დასავლეთ აზიის დეპარტამენტის გენერალური დირექტორი. ჩვენი მხრიდან გარკვეული კომპრომისის მზაობა გვაქვს, ესეც ვიცე-პრემიერმა თქვა ანაკლის სპორტთან დაკავშირებით საუბრისას, რაც შეეხება მოლაპარაკებებს, ჩვენ თავიდანვე გვქონდა გაცხადებული, რომ მზად ვიყავთ როგორც საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან, ასევე ანაკლის განვითარების კონსორციუმთან საქმიან ვითარებაში ყველა იმ პუნქტთან დაკავშირებით გვემსჯელა, რომელსაც ცვლილებები ეხება. ჩვენ ამ პროცესში რამდენიმე საინტერესო შეხვედრა უკვე გვქონდა, ასევე აზრთა წერილობითი გაცვლა გამოცვლა, ამბობს ქიტიშვილი. შეგახსენებთ, რომ სახელმწიფოს 4 საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტთან აქვს მოლაპარაკება და როგორც ცნობილია, 8 პუნქტი სადავოა, რომელზეც მხარები ვერ თანხმდებიან, მათ შორის მოიაზრება ის, რომ საქართველოს მთავრობა ანაკლის განვითარების კონსორციუმს ტვირთბრუნვის გარანტორად ჩაუდგეს. ინტერნეტიზაციის პროექტის მთავარ ფინანსურ მხარდამჭერ ფონდ ქართოს პროექტის მიმდინარეობის შესახებ ინფორმაცია არ აქვს. ფონდის პროექტების ხელმძღვანელი ნიკოლოზ ჩხეტიანი BMG-სთან ამბობს, რომ ქართოს სახელმწიფოს თავიდან პროექტირებასა და კონცეფციის შემუშავების ეტაპზე რამდენიმე მილიონი დაეხმარა. ჩხეტიანის თქმით, მას შემდეგ, რაც ალტერნატიული დაფინანსების წყარო გაჩნდა, ქართო პროექტში აღარ მონაწილეობს. ჩვენ განზე არ გავწეულ ვართ, თუ პროექტს გაუჭირდება, კვლავაც დავეხმარებით,
განმარტავს პროექტების ხელმძღვანელი. ფონდ ქართუს ინტერნეტიზაციის პროექტი 100 მილიონი დოლარით უნდა დაეფინანსებინა. ეკონომიკის სამინისტროს გეგმით კი 2020 წლისთვის მოსახლეობის 90%-ს უნდა კონდეს ინტერნეტთან ცდომა, თუმცა რა სამუშაო იქნა გაწეული პროექტის დაანონსებიდან 4 წლის შემდეგ ეს უცნობი რჩება, რადგან პროექტის განმახორციელებელი კომპანია OpenNet-ს ოფიციალურ ვებგვერდზე ინფორმაცია 2016 წლის შემდეგ ჯერ არ განუახლებია. ორიონ ჯგუფი ქართულ ბაზარზე ახლა დამკვიდრებული სამშენებლო დეველოპერული კომპანია, რომლის მიზანსაც უძრავი ქონების ბაზარზე ინოვაციური პრემიუმ კლასის საცხოვრებელი და კომერციული ფართების შექმნა წარმოადგენს. კომპანია პოტენციურ კლიენტებს მაღალი ხარისხის ენერგოეფექტურ კომპლექსებს თავაზობს, რომელიც წამყვან ევროპულ მომწოდებლებთან თანამშრომლობით იქმნება. კომპანიის პირველი პროექტი ორიონ ლენდმარკია, რომელიც თბილისში ჭავჭავაძის გამზირზე მდებარეობს. პროექტის დეტალებში შეგვიძლია ჩვენი სიუჟეტიდან გავერკვეთ. ორიონ ლენდმარკი ჭავჭავაძის გამზირზე მდებარე პრემიუმ კლასის ენერგოეფექტური საცხოვრებელი კომპლექსია, რომლის კარკასის მშენებლობაც უკვე დასრულდა. პრემიუმ კლასის საცხოვრებელი კომპლექსი მომხმარებელს 63 ბინას, 2 პენტჰაუსს, 4 დონიან პარკინგს, კომფორტულ და მაღალი ხარისხის ლობის, ასევე ავტოსამრეცხაოს, კაფე-ბარს და რაც მთავარია, ნათელი ბინების ფართო არჩევანს თავაზობს. სერვისებს შორის კი 24 საათიანი დაცვა, კონსიერჟ მომსახურება, დასუფთავება და ვალეტ პარკინგის მომსახურებები შედის. სასურველი ბინების შეძენას კომპანია მსურველებს გადახდის მოქნილი პირობებიც თავაზობს. ჩვენი კომპლექსის მთავარ უპირატესობას წარმოადგენს უმაღლესი ხარისხის ევროპული მასალები, მისი ცენტრალური მდებარეობა და სიახლოვე რეკრეაციულ ზონასთან. კომპლექსი საცხოვრებელი სახლების გარდა მოიცავს 4 დონიან პარკინგს, კლემანის მანქანის ლიფტით, ავტოსამრეცხაოს, კაფე-ბარს ტერასით და ლობის, რომელიც მოპირკეთებული იქნება იტალიური ბრენდის ლამინამის ქვის და ლინიათობის ხის მასალით. ასევე მიცუბიში ელექტრიკის 2 სამგზავრო ლიფტს. მთავარი აქცენტი კომპანიამ პროექტის ხარისხზე გააკეთა, შესაბამისად მშენებლობისთვის მსოფლიოს წამყვანი ბრენდების მასალებია გამოყენებული. კომპლექსი აშენებულია ენერგოეფექტური იზო და გაზობლოკებით, ხოლო მისი ფასადი მოპირკეთებულია ავსტრიული ბრენდის ფუნდერმაქსის ვენტილირებადი ენერგოეფექტური ფილებით, რომელიც დათფუნებულია როკვულის ქვაბამბით. სახლის ენერგოეფექტურობიდან და ხარისხიდან გამომდინარე კომუნალური გადასახადები საგრძნობლად მცირდება. ბინებს ვაბარებთ მწვანე კარკასის მდგომარეობით, რაშიც შედის მოჭიმული იატაკი, გერმანული ბრენდის კნაუფის მასალით გალესილი კედლები, რომელიც გამზადებული იქნება სამღებრო სამუშაოებისთვის, შუკოს ალუმინის კარფანჯარა და ფრანგული ბრენდის სანდგობენის დაბალემისიური ნაწყრთობი მინა. აივანი მოპირკეთებული იქნება ყინოგამძლე გრანიტით და მინის მოაჯირით. სახლში დგება ინდივიდუალური გათბობის ქვაბი დედი ტრიხის, სექციური რადიატორები დაყენებული იქნება, ასევე კონდიცირების სპლიტ სისტემას ვაყენებთ მიცუბიში ელექტრიკის, ელექტროსადენები ევროპული მწარმოებლის მინიმუმ 15 ყველა ოთახში იქნება შეყვანილი, ასევე სანტექნიკა მიყვანილი იქნება მოხმარების წერტილამდე უხმო საკანალიზაციო მილებით აკვათერმის და ვალსირის, ასევე ფრანგული ბრენდის პოჟულატის საკვამურს ვაყენებთ, შემოსასვლელ კარს და ვიდეო აუდიო დომოფონს. კომპანია ორიონ ჯგუფი ბაზარზე 2017 წელს გამოჩნდა, თუმცა მათ სამშენებლო სფეროში მუშაობის მრავალწლიანი გამოცდილება აქვთ. სანდოობის მაღალი ხარისხის გამო კომპანიამ პირველი პროექტის სრული დაფინანსება საკუთარი ძალებით უზრუნველყო. ჩვენი პრიორიტეტი არის ხარისხი და მომხმარების სანდოობა. შესაბამისად, გადავწყვიტეთ, რომ ჩვენი პირველი პროექტი ჯერ დაგვიფინანსებინა სრულიად და მხოლოდ ამის შემდეგ დაგვიწყო ფართობის რეალიზაცია. ამ ეტაპზე წარმოდგენილია ერთი პროექტი, ერთადერთი თბილისში, ეს არის ორიონ ლენდმარკი, რომელიც მდებარეობს ჭავჭავაძის გამზირზე. ახლოს არის რეკრეაციულ ზონასთან, როგორც არის ვაკის პარკი და კუს ტბა. სამომავლოდ, ვინაიდან მზარდი კომპანია არის ორიონი, როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში ვაპირებთ პროექტების განხორციელებას. ორიონ ლენდმარკში ფართების მოცულობა 49 კვადრატულიდან 230 კვადრატულამდე მერყეობს. ბინების ჩაბარების ბოლო ვადა კი 2019 წლის დეკემბერია. Ოლდღურად BMG-ს გუნდი თქვენთვის სხვადასხვა თემაზე ძალიან საინტერესო რეიტინგებს ამზადებს, თუმცა ამჯერად სრულიად განსხვავებული რეიტინგი გვაქვს საქმიანი დილის მაყურებლისათვის. დღეს ყველაზე კითხვადი სიახლეების პირდაპირ ჩართვების სიუჟეტებისა თუ სტუმრები უნდა წარმოგიდგინოთ, რომლებმაც ჩვენს მაყურებელს ყველაზე მეტად საინტერესო თემატიკა შესთავაზეს. ყოველ შემთხვევაში ასე ფიქრობს მაყურებელი. დეტალებს კი ანუკა ჯოხაძე მოგუყვება, ანუკა დილა მშვიდობის და განსაკუთრებით ვთხოვეს, რომ მეკითხა შენთვის ეს რეიტინგი ხომ არ მოიცავს რაიმე სახით, რა ვინახულ
ხუთსურაულის ისტორიის რომელიმე ფორმატში დომინირებას. ან დილა მშვიდობისა, არ ვიცი გაგაწბილებ თუ არა, მაგრამ ჩვენი სატელევიზიო რეიტინგი არ მოიცავს როინა ხუთსურაულის ისტორიას, მაგრამ ბევრ საინტერესო სატელევიზიო პროდუქტებს მოიცავს, მაგრამ სანამ სატელევიზიო პროდუქტებზე გადავალ, მანამდე მოდი თვალი გადავალოთ იმ სიახლეებს, რომლებმაც ჩვენი მკითხველი ყველაზე მეტად დააინტერესა. 2019 წლის აპრილისთვის მონაცემებით BMG-ის ყველაზე კითხვადი სიახლეებია. ვებგვერდის 15065-მა მომხმარებელმა წაიკითხა სიახლე, რომ 5-სულიანი ოჯახის საარსებო მინიმუმი თვეში 361 ლარი და 20 თეთრია. ინტერესის მიზეზს დამატებითი ახსნა ნამდვილად არ სჭირდება. საქართველოს სჭირდება ახალი ბანკები. King David-ის მფლობელის, წარსულში მოსკოვის ვიცემერის, სოსო ორჯონიკიძის ამ კომენტარით 15522 ადამიანი დაინტერესდა. თბილისი მზად არ არის ასეთი ძვირადღირებული პროექტებისთვის. სოსო ორჯონიკიძის ეს კომენტარი კი ვებზე 15445 ადამიანმა წაიკითხა. მშენებლობაზე დასაქმებული 8000 მოქალაქე დაკარგავს სამუშაოს, აცხადებს ირაკლი როსტომაშვილი. სიახლემ რეიტინგში მეშვიდე ადგილი 16276 ნახვით დაიკავა. 25420 ადამიანი დაინტერესდა ირანიდან შემცირებული ჩარტერული რეისების ნაკადებითა და ვიზიტორების რაოდენობით. არანაკლებ საინტერესო აღმოჩნდა TBC ბანკის გენერალური დირექტორის 2018 წელს მიღებული ანაზღაურების ისტორია, რომელიც საერთო ჯამში 25726 ადამიანმა წაიკითხა. მეოთხე ადგილი კი Black-Sea Arena-ს ახალი დირექტორის განცხადებამ დაიკავა. სიახლის ნახვებმა საერთო ჯამში 26325 შეადგინა. სამეულში მესამე ადგილს თბილისის საზოგადოებრივი ტრანსპორტის შესახებ სიახლე იკავებს, სადაც ცვლილებები იგეგმება. ამ ცვლილებებს კი კომპანია Sistra ანონსებს. ნახვების რაოდენობამ ამ შემთხვევაში 30520 შეადგინა. მეორე ადგილი 30520 ნახვით მამუკა ბახტაძის კომენტარმა დაიკავა. მისი თქმით, განათლებაზე სახელმწიფოს ბიუჯეტის მეოთხედი დაიხარჯება. რეიტინგის ლიდერი კი აწარმოეს საქართველოს გრანტებია, რომლებიც მიკრო და მცირე მეწარმეებისთვის 30000 ლარამდე გაიზრდება. გასულ თვეს BMG-ის ყველაზე კითხვად სიახლეებთან ერთად მოგიყევით იმ სატელევიზიო პროდუქტებზეც, რომლებმაც მაყურებელში ყველაზე მეტი ინტერესი გამოიწვია. როგორც შეგპირდით, ამ თვეშიც წარმოგიდგენთ ყველაზე პოპულარული სატელევიზიო პროდუქტების ათეულს. მე-10 ადგილზეა თათია ჩაფიჩეძის სიუჟეტი, რომელმაც სოციალურ ქსელში 8700 ნახვა, 114 გაზიარება და 212 ემოცია დააგროვა. და ის ყაზბეგში ახლად გახსნილ სტომატოლოგიურ კლინიკას მიეძღვნა, რომელიც ევროკავშირის დაფინანსებით გაიხსნა. ამ სიუჟეტს კი 10000 ნახვით 119 გაზიარებითა და 169 ემოციით კომპანია აიქარის სტუმრობა მოსდევს, რომელმაც საქმის კურსის ეთერის საშუალებით პირველი ქართული ელექტრომობილის წარმოება დაანონსა. მანერ მანჯგალაძის რუბრიკა ტრადიციას არ არღვევს და მერვე ადგილზე საქმიანების რუბრიკის მორიგი გმირის ვერა ქობალიას ისტორია გვხვდება. საქმიან ვერაზე სიუჟეტი 10000 ადამიანმა ნახა, 79-მ გააზიარა, ხოლო 238-მა ემოციაც გამოხატა. ანუ როგორც ვიცი, საქმიანობის რუბრიკის კიდევ რამდენიმე გმირი ხდება ამ ათეულში, რაც მოსაოდნელი იყო ძალიან ბუნებრივად. დიახ, ანა, მე როგორც აღვნიშნე, ამ მიმართულებით ტრადიცია შეიძლება ითქვას, რომ მართლაც არ ირღვევა. ქალის თეთრეულის ოჯახურმა ბიზნესმა საერთო რეიტინგში მე-7 ადგილი 12000 ნახვით 107 გაზიარებითა და 157 ემოციით დაიკავა. მე-6 ადგილზე კი ნინი ლონგურაშვილის სიუჟეტია, რომელიც იმ ქალაქების შესახებ გვყვება, სადაც სახლის შეძენა ერთი ფინჯანი ყავის ფასად შეიძლება. სიუჟეტმა საერთო ჯამში 12000 ნახვა, 113 გაზიარება და 132 ემოცია შეიძლება ითქვას, რომ ნამდვილად დამსახურებულად მიიღო. ასევე აღმოჩნდა, რომ მაყურებლების განსაკუთრებით დიდი რაოდენობა დაინტერესებულია ლეგალური იმიგრაციის თემით კანადაშიც. არ შემიძლია არ დამეკახო ამასთან დაკავშირებით, საკმაოდ აქტიური იყო ჩვენი მაყურებელი და მკითხველი სოციალური ქსელითაც ამ თემის ეთერში გაშვების შემდეგ, სტუმართან ერთად განხილვის შემდეგ ძალიან ბევრი გვწერდა და ბევრი ითხოვდა კონკრეტულ თემაზე პასუხს. ჯამში რამდენი ნახვა დააგროვა? მეც ვაპირებდი აღმენიშნა ეს დეტალი, თუმცა დამასწარი. და ახლა იმას ვიტყვი, რომ სოციალურ ქსელში კანადაში ლეგალური იმიგრაციის შესახებ სტუმრობას 13000 ნახვა, 66 გაზიარება და 86 ემოცია ჰქონდა. რაც შეეხება მე-4 ადგილს, რომელიც სალომე ჭიპაშვილის სიუჟეტმა საოჯახო სასტუმრო ნიკო მამასახლის დაიკავა. სიუჟეტი საქმიანი დილის ჯგუფმა გურიაში ვიზიტისას მოამზადა. გურული ამბებით კი 22000 ადამიანი დაინტერესდა, 188-მ კი გააზიარა კიდეც. სამეულში მე-3 ადგილზე კვლავ მანჯგალაძის რუბრიკა საქმიანებია, თემა ამ შემთხვევაშიც რა თქმა უნდა წარმატებას უკავშირდება. მანერა
ბიჯგალაძემ ამ სიუჟეტით BMG-ს მაყურებელს ცირა კემულარია გააცნო, რომელმაც წარმატებას მართლაც რომ ნაბიჯ-ნაბიჯ მიაღწია. დღეს კი საერთაშორისო კომპანია შელის მთავარი აუდიტია. პირველ და მეორე ადგილებს ჩვენი პარტნიორების მიერ დასმოსორებული სიუჟეტები იკავებენ. მეორე ადგილზე მოხვდა სალომე მეცხვარიშვილის სიუჟეტი, რომელიც კომპანიის სიმეტრიას შეჩერებულ პროექტზე გვყვება. გაჭიანურებული სასამართლო, რომელიც რეალურად 32 მილიონი ღირებულების ინვესტიციას აფერხებს. ამ თემით 65,000 ადამიანი დაინტერესდა. პირველ ადგილზე კი ლევან თაღიაშვილის სიუჟეტია, რომელიც ბრიტის ცენტრის ქალანის მეთოდს გვაცნობს. დასმოსორებულმა სიუჟეტმა საერთო ჯამში 232,000 ნახვა, 379 გაზიარება და 1100 ემოცია დააგროვა. მადლობა ანუკა, დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან საინტერესო შედეგები გვექნება შემდეგი თვისთვისაც, მით უმეტეს საინტერესო სიუჟეტების, სტუმრობების თუ სიახლეების ერთგვარ ზარდახშას ვავსებთ მუდმივად და ძალიან საინტერესო თემატიკას ტრადიციულად შემოგთავაზებთ ხოლმე. ასევე საინტერესო იქნება ჩვენი შემდეგი სტუმარი და თემა, რომელზეც საუბარს გეგმავთ საქმიანი დილის ეთერში. პოლიფარმაციის მონიტორინგის ჯგუფმა, რომელიც ზედმეტად დანიშნული მედიკამენტების და კვლევების შესასწავლად სპეციალურად შეიქმნა, მუშაობა 2 თვის წინ შეწყვიტა. ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია BMG-ს საქართველოს სამედიცინო ასოციაციების გაერთიანებიდან აცნობეს და მათი შეფასებით პროექტის არსებობა აუცილებელია, თუმცა ის სხვა ფორმით უნდა გაგრძელდეს. სტუდიაში გავაგრძელებთ თემაზე საუბარს, თათია ჩაფიჩაძე გვერდება და ჩვენთან ერთად არის ასევე ლუიზა გაბუნია, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის სამედიცინო ფარმაკოლოგიის დეპარტამენტის ასოცირებული პროფესორი, სამეცნიერო უნარჩვევების ცენტრის დირექტორი. მოგესალმებით, თათია დილამშვიდობის. დილამშვიდობისა, ვიდრე სტუმართან გადავალ, გეტყვით, რომ პოლიფარმაციის პრობლემასთან ბრძოლის მიზნით საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროში პოლიფარმაციის საკითხების შემსწავლელი სამუშაო ჯგუფი გასული წლის ზაფხულში შეიქმნა, რომლის ფუნქციასაც, როგორც უკვე აღინიშნა, პაციენტების მიერ გადმოგზავნილი დანიშნულებების განხილვა წარმოადგენდა. იმისთვის, რომ დანიშნულება გადამოწმებულიყო, აუცილებელი წინაპირობა იყო ხუთი და მედიკამენტი ყოფილიყო დანიშნული, თუმცა როგორც გაირკვა, ჯგუფმა 1 წელიც ვერ იმუშავა და არსებობა 2 თვის წინ შეწყვიტა. რა მთავარი ხარვეზები არსებობდა ამ თემით უკვე, როგორც ითქვა, სტუმართან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. მოგესალმებით, კაპიტან ლუიზა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ვიცით, რომ თქვენმა ასოციაციამ შეისწავლა ეს თემა და გამოიკვლია რიგი ფაქტორი. პირველ რიგში დავიწყოთ, რამდენად ქმედითი იყო ეს ჯგუფი, რამდენად მიდიოდნენ პაციენტები, მიმართვიანობა რამდენად მაღალი იყო, ამ არასრული 1 წლის შედეგები როგორია და სავარაუდოდ ეს არის მიზეზი, რის გამოც მოხდა ჯგუფმა საქმიანობა შეწყვიტა. პირველ რიგში მივესალმებით ჩვენს ძვირფას ტელემაყურებლებს, მოგესალმებით, მადლობას გიხდით სტუდიაში მოწვევისათვის და ასევე იმისათვის, რომ დაინტერესდით ამ მეტად პრობლემატური და აქტუალური საკითხით. 2018 წლის 28 ივნისის საქართველოს შრომის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის სამინისტროს მიერ მიღებული იქნა ბრძანება, რომლის თანახმადაც უნდა შექმნილიყო პოლიფარმაციის საკითხების შემსწავლელი ჯგუფი, რომელიც რასაკვირველია მოქალაქეთა მომართვიანობის საფუძველზე განახორციელებდა ექიმთა დანიშნულებების შესწავლას. თუმცა სამწუხაროდ ეს მომართვიანობა პრაქტიკულად არ იყო, თუ არ ჩავთვლით რამოდენიმე ზარს მოქალაქეთა მხრიდან ცხელ ხაზზე. ვინაიდან პოლიფარმაციის შემთხვევები ძირითადად უფრო ვრცელდება ხანდაზმულ პაციენტებზე 65 წლის შემდეგ, რომელთაც აქვთ რამოდენიმე ქრონიკული დაავადება ერთდროულად, ანუ პოლიმორბიდულ პაციენტებზე და ალბათ ჩემის აზრით ეს გზა მათთვის არ იყო მოხერხებული, კომფორტული. თუმცა ჩვენმა სამდივნომ შეისწავლა სამინისტროს ინფორმაციული ტექნოლოგიების დეპარტამენტიდან მოწოდებული დანიშნულებები რამოდენიმე წამყვანი კლინიკიდან და ძალიან ბევრი იყო, მინდა გითხრათ, საკმარისად ბევრი, დაახლოებით 10,000-მდე იყო პოლიფარმაციის შემთხვევა. ეს იყო 3 თვის პერიოდის მანძილზე. აქედან სამინისტრომ არასწორად ჩადო ჯგუფის მუშაობაში მის მექანიზმები, რა შემთხვევაში წამოწმებდა, უნდა ყოფილიყო უფრო მორგებული, ვთქვათ, პაციენტების, აი რა ფორმა შეიძლება შეთავაზებული ყოფილიყო, როგორია ვთქვათ, სხვა ტიპის გამოცდილება, იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ საქართველოს პრობლემა და ბევრ ქვეყანაშია იგივე პოლიფარმაციის შემთხვევები. როგორ ებრძვიან ისინი და ჩვენ რა დავაკელით ასე ვთქვათ იმ ჯგუფზე. იცით რა, მოდით დავიწყებ იქედან, რომ ეს არის სოფლიო პრობლემა. სოფლიო ჯანმრთელობის დაცვის ორგანიზაციის ფარმაკოეპიდემიოლოგიური კვლევების შესწავლის საფუძველზე დადგენილი იქნა, რომ როდესაც პაციენტს დანიშნული აქვს 5-ზე ნაკლები მედიკამენტი, გვერდითი ეფექტები ვითარდება 5%-ზე ნაკლებ შემთხვევაში, მაგრამ როდესაც უკვე ენიშნება 5 ან 5-ზე მეტი მედიკამენტი,
ეს პროცენტული მაჩვენებელი მკვეთრად იზრდება 25%-მდე და აქედან პოტენციურად საშიში გვერდითი ეფექტები ვითარდება დაახლოებით 13-23%-ში. 1/3 ნაწილი ლეტალური გამოსავლით დამთავრდა სამწუხაროდ. ეს არის კვლევები და კვლევის შედეგები საფუძველზე მოხდა სწორედ არა, მე ვერ ვიტყვი იმას, რომ ეს არასწორად იყო ის კრიტერიუმები, რომლის მიხედვითაც ხდებოდა შეფასება, სავსებით იყო შესაბამისი მსოფლიო გამოცდილებასთან მიმართებაში. უბრალოდ აი ეს გზები ჩვენი მოსახლეობისათვის, რა გზითაც მათ უნდა მოემართათ ჩვენთვის, ვფიქრობ, რომ არ იყო კომფორტული. მომართვიანებს გარეთ თქვენ აღნიშნეთ დამოუკიდებლად იყო შესწავლილი გამოწერილი შესაბამისი მედიკამენტები და მათი რაოდენობა და 10,000-მდე შემთხვევა იყო, როდესაც პოლიფარმაციის შემთხვევა იყო 3 თვის პერიოდის. აი აქ რამდენად არსებობს ბერკეტი, რომ იგივე სამედიცინო ექიმების მხრიდან არ მოხდეს გამეორება, იგივე თქვათ შეცდომის, არ მოხდეს უფლებამოსილების გადამეტების. რაც გვინდა ის დავარქვათ, უბრალოდ რაღაცა ატარა შეცდომა მაინც ხომ არის ეს ფაქტი არის რომ ისინი რაღაცას არასწორად აკეთებენ, რადგან ამაზე სპეციალური სტრუქტურა მუშაობდა, სამინისტრო მობილიზებული იყო, ადამიანებმა შეამოწმეს. რამე ბერკეტი და მექანიზმი არის გარდა იმისა, რომ თქვათ ადამიანებმა ადამიანების მხრიდან არ იყო მომართვიანობა. გაფრთხილება მიეცათ, რაღაცა ფორმით შემოწმებაზე იყვნენ ინფორმირებულები, რომ აი მათთან დაკავშირებით მსგავსი ინფორმაცია დაფიქსირდა. ხომ არ არის ეს იდეა თავშივე უბრალოდ რაღაცა სტატისტიკური მონაცემების შეგროვებაზე ორიენტირებული. რამე არსებობს ბერკეტი, რითიც შეიძლება რომ გამოსწორების მექანიზმებზე მე მსჯელობა იყოს? იცით რა, ჩვენ როდესაც მივიღეთ შედეგები გარკვეული დავამუშავეთ სტატისტიკურად, რა თქმა უნდა, ჩვენ გვქონდა კომუნიკაცია სხვადასხვა კლინიკების, წამყვანი კლინიკების სპეციალისტებთან დისკუსიის რეჟიმში. უბრალოდ ბრძანებაში არ იყო ეს ჩადებული, რომ აი ამ კუთხით ვთქვათ, ჩვენ შეგვესწავლა, მაგრამ სამინისტროს დავალებით ფინალიდან არ იყო მომართვიანობა, ჩვენ გადაწყვეტეთ, რომ ელექტრონულად უკვე ატვირთული რეცეპტების ანალიზი გაგვეკეთებინა იმ კლინიკური კრიტერიუმების მიხედვით, რომელიც ჯგუფის შექმნამდე უკვე იყო დადგენილი ბრძანების თანახმად. თუმცა მინდა გითხრათ, რომ დღესდღეობით მსგავსი ბერკეტი, რაც თქვენ მკითხეთ, არ არსებობს და სწორედ აი მაგაზე მინდა გესაუბროთ. ჩემი გამოცდილებიდან, როგორც კლინიკური ფარმაკოლოგის და აი ამ საქმიანობის, თქვათ აი ამ პერიოდის განმავლობაში ამ გამოცდილებიდან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ ვინაიდან ამხელა პროცენტი გამოვლინდა არარაციონალური არაჯეროვანი ფარმაკოთერაპიის, თვითონ პოლიფარმაცია უკვე მსოფლიოში ცივილიზებულ სამყაროში განიხილება როგორც არანორმალური. ანუ ის დაავადებები, როგორც არის კარდიოვასკულური სიმსივნეები, ტრამვების შედეგად განვითარებული ავადობა სიკვდილიან, აი ამის შემდეგ დაახლოებით მე-5-მე-6 ადგილზე არის პოლიფარმაციით განპირობებული ავადობა და სიკვდილობა. ეს არის ხოლმე საკვებ დანამატებზე საუბრობთ. არა მხოლოდ საკვებ დანამატებზე და ასევე საკვები დანამატები. მედიკამენტები, რომელიც ერთმანეთთან წინააღმდეგობაში მოდიან და აი უფრო დეტალურად გეტყვით, ქართველი ექიმების შემთხვევაში რა ტიპის რბილად რომ თქვა გადაცდომას ან შეგნებულად გასაგებია შეკითხვა. ანუ ის კლინიკური კრიტერიუმები, რომლებიც შემდეგში მდგომარეობდა, პირველი კრიტერიუმი ეს იყო, თუ დანიშნულებაში იყო ერთი და იგივე მოქმედი ნივთიერების შემცველი, 2 ან 2-ზე მეტი სამკურნალო საშუალება სხვადასხვა სავაჭრო დასახელებით, აი ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს განიხილება არარაციონალურ, არაჯეროვან ფარმაკოთერაპიად და ჩვენს მიერ ჩატარებული კვლევის შედეგების აი ამ პირველ კრიტერიუმთან მიმართებაში თუ მივიჯელებთ, ეს იყო დაახლოებით 15.6%. მეორე კრიტერიუმი გახლდათ, როდესაც პაციენტს დანიშნულებაში ჰქონდა ერთი და იგივე ფარმაკოლოგიური ჯგუფიდან ან ურთიერთჩანაცვლებადი მედიკამენტები 2 ან 2-ზე მეტი. ეს დაახლოებით კი არა, ყველაზე მაღალი მაჩვენებელი მოვიდა, თქვათ, აი ამ კრიტერიუმზე 65% იყო. მესამე კრიტერიუმი გახლდათ, როდესაც კატეგორიულად შეუთავსებელი მედიკამენტები ჰქონდა პაციენტს დანიშნული, ეს იყო დაახლოებით 9.4%, როდესაც დანიშნული ჰქონდა საკვები დანამატები 9.5%, შემთხვევათა 9.5% და როდესაც დანიშნული ჰქონდა 2-ზე მეტი ანტიბიოტიკი, ეს შედარებით ყველაზე ნაკლები პროცენტი იყო 0.5%. თქვენ ისეთი მიუხედავად იმისა, რომ სამედიცინო სფეროში ვერ ყვევი, ისეთი თქვა კრიტერიუმები ჩამოთვალეთ, რომელიც სხვადასხვა მიზეზით შეიძლება იყოს განპირობებული, იმიტომ რომ იყო საუბარი მათ შორის ამ სტუდიაში თქვი საუბარი, როდესაც
აფთიაქები რაიმე ფორმით თანამშრომლობენ ექიმებთან და ამიტომ ხდება თქვათ პოტენციურად შეიძლება ვივარაუდოთ რომ ზოგ შემთხვევაში ისეთი მედიკამენტების დანიშვნა რომელიც შეიძლება რომ თქვათ ჩანაცვლებული იყოს ან რამდენიმე საერთოდ გამორიცხული იყოს. ისეთი მაგალითების დაასახელეთ რომელიც შეუთავსებლობაზე როცა გვაქვს საქმე აქ არ მგონია რომ გამიზნულად აკეთებდეს ხო რომელი ექიმი შეიძლება არაკვალიფიცირებასთან დაკავშირებითაც მქონდეს მსჯელობა. უფრო მეტად მაშინ სად არის პრობლემა? რაშია პრობლემა და სად არის ამოხსნის გზები? იმიტომ რომ გასაგებია რომ მოსახლეობის მიმართულება არ იყო, მაგრამ ფაქტია სტატისტიკა აჩვენებს რომ პრობლემა საკმაოდ მძიმეა და მწვავეა. სამინისტრო მიცის ეს ყველაფერი რაც სამინისტრო მიცის ეს ყველაფერი და მაშინ ანუ ამ სქემაში სად იყო გამოსავალი? აი ამ იმ სქემაში რომელიც ჯერ კიდევ ერთი თვის წინ მუშაობდა. მარტო სტატისტიკაში საგროვებლად ან ზარების მოსასმენად ხო არ იყო მთელი ეს სტრუქტურა, ხო? იცით ჯერჯერობით თვითონ სამინისტროს მხრიდან არ ყოფილა ინიციატივა, მაგრამ აი ჩემი პირადი გამოცდილებიდან გამომდინარე მე ვფიქრობ რომ აი ამ ძალიან მნიშვნელოვანი საჭიროებო საკითხის წინააღმდეგ ბრძოლა არ უნდა დამთავრდეს, პირიქით იგი უნდა განახლდეს, მაგრამ არა იმ ფორმატით და შინაარსით და მთავარი მიზანი თქვათ არ უნდა იყოს ის რომ ექიმის მიმართ სადამჯელო ღონისძიებების განვითარება ეს არ უნდა იყოს სასახად მიზანი. მე ვფიქრობ ჩემი აზრით იგი უნდა იყოს დისკუსიის, კომენტარების ფორმატში და არა საბოლოო ჯამში ექიმის თქვათ დასჯით. ეს გამოსავალი არ არის, მაგრამ აი ჩემი კოლეგების თქვათ პროფესიონალური საქმიანობის კუთხით, როდესაც ეს პროგრამა დაიწყო, მინდა გითხრათ რომ ესეთი აზრიც მუსირებდა, რომ იმდენად შეეშინდებათ ექიმებს, რომ შეიძლება მედიკამენტები საერთოდ არ გამოწერონო. ამიტომ სულ სხვა ფორმატით, ნუ ეხლა მე მაქვს ჩემი გარკვეული მოსაზრებები, მაგრამ არ დავკონკრეტდები, მაგრამ ბრძოლა პოლიპრაგმაზიის წინააღმდეგ აუცილებლად უნდა განახლდეს. დიახ, ეხლა ძალიან ბევრი სხვადასხვა გზები არის. კი, გესაუბრებით მაგასთან დაკავშირებითაც მე თქვათ პუნქტობრივად ჩამოვაყალიბე, თქვათ რა თვალსაზრისებით შეიძლება ვებრძოლოთ ამ საჭიროებო პრობლემას. ნუ ეს ერთგვარად ეს თქვათ რაიმე სტრუქტურა ან სამდივნო თუ რაც იქნება აუცილებლად უნდა არსებობდეს, რომელიც ცოტა სხვა ფორმატში, სხვა შინაარსით იმუშავებს და მთავარი მიზანი აქ იქნება, რომ პაციენტის ნდობა გაიზარდოს ექიმის მიმართ. აი ეს უნდა იყოს მთავარი შედეგი. მეორე რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ასევე უნდა პერიოდულად სრულად საქართველოში ყველა ექიმი აუცილებლად უნდა გადამზადდეს პოსტდიპლომური განათლების აკრედიტირებულ პროგრამებში, კლინიკურ ფარმაკოლოგიასა და რაციონალურ ფარმაკოთერაპიაში. მე პირადად ვარ 3 პროგრამის ხელმძღვანელი, რომელიც ეს პროგრამები აკრედიტირებულია და დამტკიცებულია ჯანდაცვის სამინისტროს პროფესიული განვითარების საბჭოს მიერ. აუცილებლობას უნდა წარმოადგენდეს პერიოდულად, რა თქმა უნდა, ვინაიდან ეს ისეთი დარგია, რომელიც ყოველდღიურად ვითარდება, აი ამ თქვათ ამ ცოდნაში გამეორება, განვითარება აუცილებლობას წარმოადგენს და ეს რა თქმა უნდა არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მიზეზი პოლიფარმაციის და არარაციონალური ფარმაკოთერაპიის შემთხვევების განვითარების. ასევე მინდა ხაზი გაუსვა, რომ საკვები დანამატები ძალიან ხშირად შემხვდა მე პირადად მუშაობის დროს, როდესაც 5 მედიკამენტი ქონდა პაციენტს დანიშნული და აქედან 2 საკვებ დანამატს წარმოადგენდა. საკვები დანამატი ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, არ არის სამკურნალო საშუალება. უმეტესი მათგანი თქვათ არ აქვს მას ესე იგი თანხმობა FDA-ის და EMA-სგან, ეს არის ამერიკის საკვები პროდუქტებისა და წამლის ადმინისტრაცია, რომელიც აძლევს თანხმობას წამლის გამოყენებაზე სამედიცინო პრაქტიკაში შესაბამისი კლინიკური კვლევების შედეგების საფუძველზე ან ევროპის წამლის სააგენტოს მიერ. და სხვათა შორის აქვე მინდა აღვნიშნოთ შემდეგ გასაოცრად ძალიან ბევრი სამკურნალო საშუალება დარეგისტრირებულია როგორც წამალი. ნუ ეს სხვადასხვა თემებთან არის დაკავშირებული, მე არ დავკონკრეტდები და რასაკვირველია ჩვენი მოსახლეობისათვის, მთელი ქვეყნისთვის, სადაზღვევო კომპანიებისთვის, რომლებიც ასევე სამედიცინო სერვისების მსხვილ დამფინანსებელს წარმოადგენს, მათთვისაც ძალიან პრობლემატურია, ვინაიდან
ძვირადღირებული ფარმაცევტული პროდუქტია, საკვები დანამატები და ხა მოგეხსენებათ ან პოლიმორბიდულ ხანდაზმულ პაციენტებს როდესაც ენიშნება ესეთ ძვირადღირებული არასამკურნალწამლო საშუალება, მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის. აი თუ გაქვთ მოკლეული რამდენად ზრდიდა ხართ საერთოდ თქვენი კვლევის საფუძველზე არარაციონალური მედიკამენტები, რომელიც არ საჭიროებდა თქვათ იგივე საკვები დანამატები, რამდენად აძვირებდა ღირებულებას საჭიროსა და არასაჭირო რო გავყოთ ესე თქვათ რამდენად მეტის გადახდა უწევთ დღესდღეობით იგივე ხანდაზმულ პაციენტებს, რომლებიც ხშირ შემთხვევაში პენსიაზე შეიძლება იყვნენ დამოკიდებულები. იცით რა არის ჩვენ ესეთი კვლევა არ ჩაგვიტარებია, მაგრამ თვალსაჩინოა და ეს ყველამ ვიცით უკვე არაიქიმაც კი რომ ეს ფარმაცევტული პროდუქტები, საკვები დანამატები ძვირადღირებული, ბევრად უფრო ძვირადღირებულია, ვიდრე ჩვეულებრივი სტანდარტული მკურნალობა. და ასევე ხაზგასმით მინდა აღნიშნო, რომ თვითონ სადაზღვევო კომპანიებსაც უნდა მიეცეთ იმის საშუალება, რომ თქვათ რომელიმე უწყებაში ჯანდაცვის სამინისტროში მოახდინონ რეაგირება, თუ თქვათ დააფიქსირეს შემთხვევები არაჯეროვანი, არარაციონალური ფარმაკოთერაპიის. ანუ პოლიპრაგმაზიის განახლება, მის წინააღმდეგ ბრძოლის განახლება, გადამზადების, პოსტდიპლომური გადამზადების პროგრამები, განხორციელება აუცილებლად პერიოდულად სრულად საქართველოში და ასევე ძალიან დიდი ყურადღებით უნდა მოვეკიდოთ ისეთი სამკურნალო ისეთი ფარმაცევტული პროდუქტის რეგისტრირებას წამლად საკვები დანამატები იგულისხმება ამ შემთხვევაში, რომელიც FDA-ს და EMA-ს მიერ არ არის როგორც წამალი აღიარებული. იმედი მაქვს ჯგუფი, რომელიც შეიქმნა ამ მიზნით, რომ პრობლემა მოგვარებული იყო, არ გაჩერდება ესე და ჰაერში არ დარჩება პრობლემა და რეალურად გადაჭრილი იქნება. ჩვენ გვინდოდა დღეს ჯანდაცვის სამინისტროს პოზიციაც მოგვესმინა ამ თემაზე, თუმცა სამწუხაროდ დღეს მათი სტუმრობა ეთერში ვერ მოხერხდა და დარწმუნებული ვარ, მომდევნო დღეების განმავლობაში უფრო დეტალურად განვიხილავთ სამინისტროსთან ერთად, რა არის მათი გეგმა, როგორ შეიძლება პრობლემა გადაჭრილიყოს. დიდი მადლობა თქვენ სტუმრობისთვის. ლუიზა გაბუნია, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის სამედიცინო ფარმაკოლოგიის დეპარტამენტის ასოცირებული პროფესორი გსტუმრობდა საქმიანი დილის ეთერში. მადლობა ქალბატონ ლუიზა თქვენ და მადლობა თეთრია შენ საინტერესო თემის მიმოხილვისათვის. მცირე სარეკლამო პაუზა გველდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. საქმიანი დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ფეკაფაციკაძე შემოგვიერთდა და შევაჯამებ ძალიან საინტერესო თემებს. მნიშვნელოვანი იყო გასული უქმეებით ნაყოფიერად ჩაიარა ვიკენდმა, რომელიც ახალი ღვინის ფესტივალს დაეთმო. ღონისძიება დედაქალაქში უკვე მე-10-ით ჩატარდა და მასშტაბები ყოველწლიურად მზარდია. წელს ფესტივალში ღვინის 250 მწარმოებელმა მიიღო მონაწილეობა, საიდანაც 78 ღვინის კომპანია იყო, 153 მცირე საოჯახო მარანი და 19 სხვადასხვა კომპანია. ღვინის მწარმოებლების გარდა მას ასევე ქართველი და უცხოელი ღვინის პროფესიონალები, ღვინის მწერლები და მოყვარულები სტუმრობდნენ. ღონისძიება ტრადიციული ცერემონიით ქვევრის გახსნით დაიწყო და მრავალჟამიერი დასრულდა, რა თქმა უნდა. როგორც ჩაიარა, რა შედეგები დასრულდა და რამდენად უწყობს ხელს ქართული ღვინის პოპულარიზაციას ფესტივალები. მარიამ ადამიანს სტუმართან ერთად უშუალოდ ამ უქმეებზე გამართულ ფესტივალთან დაკავშირებით გააგრძელებს საქმიანი დილის ეთერში საუბარს მარიამ დილამშვიდობის. ანა ახალი ღვინის ფესტივალის მთავარი მიზანი სწორედ ქართული ღვინის პოპულარიზაცია, საქართველოში ღვინის განათლების დონის ამაღლება და სამომხმარებლო კულტურის გაზრდა. 2010 წლიდან იზრდება ღონისძიებების მასშტაბები, ვითარდება ახალ-ახალი საოჯახო მარნები და ღვინის კომპანიები გამოდიან ასპარეზზე და გვამცნობენ თავიანთ მოსავალს და ნაშრომს. გარდა ამისა, როგორც ორგანიზატორები გვყვებიან, რამდენიმე წელია მსოფლიოს სახელოვან ღვინის მაგისტრებს, სომელიებს, იმპორტიორებსა და ღვინის მწერლებს ჩანიშნული აქვთ ახალი ღვინის ფესტივალის თარიღი მაისის მეორე შაბათი და იმზადებიან ქართულ ღვინოსთან შესახვედრად. შედგა თუ არა მათი შეხვედრა და რამდენად შეძლებენ სტუმრები ქართული ღვინის საერთაშორისო ბაზარზე გატანას. ქართული ღვინის დღისასწაულის შედეგებს გიორგი ბერიკელაშვილთან ერთად განვიხილავ. ღვინის კლუბის ერთ-ერთი დამფუძნებელი გვერდება პირდაპირ ეთერში. გიორგი, დილამშვიდობისა. როგორ ჩაიარა ფესტივალმა, რა იყო მთავარი მიზანი და რით იყო განსხვავებული? წელს ეს ფესტივალი უკვე მე-10-ით ჩატარდა, საიუბილეო თარიღი იყო და რით იყო განსხვავებული გასული წლებისგან? ფესტივალმა ჩაიარა განსაკუთრებით შვიდ ვითარებაში. წლიდან წლამდე მომხმარებლები და სტუმრები იხვეწებოდნენ და სწავლობდნენ ღვინის დაგემოვნების წესებს, ასე ვთქვათ, შესამჩნევი იყო წლიდან წლამდე ცვლილება, იქიდან გამომდინარე, რომ მოსული სტუმრები ერთ დიდ დროს აღარ ატარებდნენ ერთ ვთქვათ, კარავთან და არ სინჯავდნენ ბევრი რაოდენობით ერთ ღვინოს, არამედ უკვე წინასწარ ჰქონდათ დაგეგმილი კატალოგის მიხედვით, რომელი კომპანიიდან უნდა დაიწყოთ, როგორი ღვინოები აინტერესებდათ, რა არის მათი გემოვნება უკვე იციან და დაგეგმილად და ძალიან ორგანიზებულად მოდიოდნენ და იწყებდნენ პროფესიონალურ დეგუსტაციას, ასე ვთქვათ, ღვინოების. ღვინის პოპულარიზაცია გასაგებია, თუმცა რამდენად ახერხებს ამ მიზნის შესრულებას ფესტივალი და რამდენად კამედითი ნაბიჯები იდგმება როგორც საერთაშორისო ბაზარზე, ასევე ჩვენს ქვეყანაში? ფაქტია, რომ ახერხებს და ეს მაგალითებიდანაც ძალიან კარგად. აი მაგალითად. მაგალითად ის, რომ წლიდან წლამდე ყოველთვის, როდესაც მონაწილეები გამოდიან, თქვათ, საოჯახო მარნის სტატუსით, რომელიც არიან დამწყები მეღვინეობები, ცდილობენ ჩაატარონ ექსპერიმენტები, რაღაც სადონ ახალი ჯიშები, ახალი ტექნოლოგიები და რომელთაც გამოსდით კარგი ღვინო, ჩვენ მათ შემდეგ წლებში ვხედავთ უკვე დარეგისტრირებულ როგორც კომპანიებს, შემდეგ წლებში უკვე დიდ კომპანიებს, რომლებსაც აქვთ კონტაქტები, რომლებიც ექსპორტზე მუშაობენ ძირითადად, იმიტომ რომ უკვე დიდ მასშტაბებზე არიან გასული და მე ვფიქრობ, რომ ეს თვალნათლივ საუკეთესო მაგალითია იმის, თუ როგორ მუშაობს ფესტივალი და რა ბენეფიტებს აღებულობენ აქ მონაწილე კომპანიები. თვითონ ფესტივალის მომენტში შეიძლება თუ მცირე მარანია და არ აქვს დიდი მოცულობის წარმატება, იქვე იმ დღესვე შეიძლება გაყიდოს ძალიან თავისი მოცულობა, თავისი ღვინის. საერთაშორისო სტუმრებს რაც შეეხება, რომელი ქვეყნებიდან ჩამოვიდნენ და არის თუ არა მოსალოდნელი, რომ მაგალითად ქართული ღვინო კიდევ ერთ დამატებით ბაზარზე შევიდეს? ოფიციალური მოწვევით, ღვინის ეროვნული სააგენტოს მოწვევით, ჩამოსული ვინც იყვნენ, დელეგაციები იყვნენ ამერიკის შეერთებული შტატებიდან, საფრანგეთიდან, ასევე სტუმრები იყვნენ იაპონიიდან, რომლებიც ეს ძირითადი ქვეყნები არიან ყველაზე საინტერესო და ყველაზე დიდი ბაზრები ღვინისთვის და შეიძლება ეს
იყოს უფრო საინტერესო. კარგი შემფასებლებიც არიან თქო ამ ქვეყნის წარმომადგენლები, ანუ ესეც არის რომ მოწვევა გასაგებია რომ ხდება იქიდან გამომდინარე. რა თქმა უნდა, ესენი არ არის უბრალოდ ვიღაც სტუმრები, ღვინის მოყოლები, ესენი არიან დიდი კომპანიის, ექსპორტიორი კომპანიის წარმომადგენლები, რომლებიც ეძებენ ახალ ნიმუშებს და ახალ ღვინოებს, ახალ გემოებს იმისთვის, რომ შესთავაზონ თავიანთი ქვეყნის მომხმარებლებს. ვის აზრსაც ითვალისწინებენ, ხო? იმ ქვეყანაში კომპანიები ალბათ. ასეთები არიან უფრო მწერლები, ვინც წერენ და ვის აზრით შეიძლება გაითვალისწინონ, მაგრამ არიან ასევე ადამიანები, ვინც წინასწარ იცის, თქვათ, მომხმარებლის განწყობა, იქიდან გამომდინარე, რომ განვითარებულ სამყაროში მობეზრებული აქვთ ეს ძველი სტილის ღვინოები და ცდილობენ მოიძიონ რაღაც ახალი გემოები და საქართველოს ამისთვის არის ძალიან მდიდარი ქვეყანა, იმიტომ რომ ის გემოები და ის ტექნოლოგია, რასაც ჩვენ ღვინოში ვიყენებთ, არის სრულიად ახალი მსოფლიოსთვის და ეს განაპირობებს მათ ინტერესს. რამდენად გავზარდეთ, ასე თქვათ, მცირე მარნებმა თუნდაც ან დიდმა კომპანიებმა მრავალფეროვნება ღვინის სახეობების. გასაგებია, რომ რაღაც მიშურად თქვენი ღვინო არის პოზიციონირებს ძალიან კარგად, მაგრამ აი ეს მრავალფეროვნება რამდენად გავზარდეთ აი ამ წლების განმავლობაში, თუნდაც იმ წლების როცა ფესტივალი ტარდება. თქვენ ისიც მკითხეთ რა იყო სიახლე და ზუსტად ეგ არის სიახლე წლიდან წლამდე ყოველთვის, ანუ 100%-ით ფესტივალი არის შეგვიძლია ჩავთვალოთ რომ ახალი, იმიტომ რომ მთლიანი პროდუქტი არის ბოლო წლის მოსავალის და არა მხოლოდ ეს უბრალოდ ბოლო წლის მოსავალი არ ნიშნავს სიახლეს. სიახლეს არის ზუსტად ის ახალი ჯიშები, ახალი ექსპერიმენტები, რასაც ატარებენ ძირითადად მცირე მარნები, იმიტომ რომ ცდილობენ გაერკვნენ, ცდილობენ უფრო ახალი ნიშა მოძებნონ და არ შევიდნენ კონკურენციაში ჩვეულებრივი ღვინის დიდ კომპანიებთან. და ეს სწორიც არის. ისეთ ღვინოებს სინჯავთ ფესტივალზე, რომელიც არც კი თქვა გაგვიგია, ან არც კი გაგვისინჯავს, იმიტომ რომ შეიძლება არსებობს რაღაც ჯიში აღმოსავლეთში, რაღაც ჯიში დასავლეთში. ცალ-ცალკე ვიღაცებს შეიძლება ქონდეთ გასინჯული, მაგრამ ერთმა მევინემ გადაწყვიტა, რომ მოდი ეს ორი ჯიში დავაყენოთ ერთად და სრულიად ახალ პროდუქტს ღებულობთ, სრულიად განსხვავებული გემო და აქედან რაც შეეხება სტუმრებს, ჩამოვიდნენ, ნახეს, დაათვალიერეს, მოეწონათ ახლა მოლოდინის რეჟიმში ვართ, რომ რაიმე ქმედითი ნაბიჯები გადაიდგას. თუ ანუ რა არის მიზანი მათ? ეს ადამიანები კრეფენ კონტაქტებს, როდესაც სინჯავენ ღვინოს, აუკეთებენ დეგუსტაციას, კრეფენ კონტაქტებს, იქვე საუბრებიან ვის რამდენი აქვს თქვათ და უკვე მიდის ამ დღის შემდეგ მოლაპარაკებები, რომ არა თუ ამ წელზე, არამედ შემდეგ წლებზეც მიდის დაგეგმა, იმიტომ რომ თქვათ 2020 წელს, 2021 წელს რამდენი შეგიძლიათ აწარმოოთ, რამდენი შეგიძლიათ მოგვაწოდოთ, რომ მათაც დაგეგმონ თანამშრომლობა. და რაც შეეხება პრობლემებს, ანუ თქვენ უშუალოდ შეხება გაქვთ ღვინის კომპანიებთან, წარმოებლებთან, რა პრობლემები არის, რომელიც იკვეთება ქართულ ბაზარზე, რომელიც ხელს უშლის განვითარებაში, თუნდაც ექსპორტზე გატანაში ქართულ ღვინოებს? პრობლემები, ასე რომ ვთქვათ, უფრო მეტად აწუხებთ მცირე მწარმოებლებს, ვიდრე დიდ კომპანიებს, იმიტომ რომ მათ უფრო დიდი რესურსი აქვთ და ჩვენი კლუბის გადმოსახედიდანაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ მთავარი პრობლემა მეღვინეობაში, რომელიც ხელს უშლის სწრაფად განვითარებას ამ დარგის, არის განათლება ღვინის და აგრონომიული ცოდნა. იმიტომ რომ ყველა მეღვინე მცირე და დამწყები უჩივის პირველ რიგში თვითონ რასაც ხვდება, რომ ეს არის პრობლემა ვენახთან დაკავშირებით, ისინი თუ ყიდულობენ ყურძენს, ვთქვათ, გლეხისგან, არ არის სათანადო ხარისხის და თუ მათ მოყავთ, წუწუნებენ იმაზე, რომ ვერ შეძლეს რაღაცის და რაღაცის გამო ხარისხიანი ყურძნის მიღება. და მეორე, რასაც ვთქვათ, შეიძლება ბევრი რეალიზაციას ვერ უკეთებს, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მეორე ნაწილი პრობლემის არის განათლება და ცოდნა უკვე თვითონ მიღებული ყურძნისგან ღვინის დაყენების. 600 დაახლოებით 600-ზე ოდნავ მეტი ღვინო შემოვიდა ჩვენთან ოჯახური მარნებიდან დეგუსტაციაზე და 153 მარანი გავიდა მხოლოდ დეგუსტაციის შემდეგ. ანუ დიდი ნაწილი ვერ მოხდა ფესტივალზე მხოლოდ იმიტომ, რომ ქონდათ ისეთი შეცდომები, ისეთი ზადები ღვინოში დაშვებული, რომელიც დაუშვებელია და რომელიც ითვლება დაავადებათ ან ღვინის პრობლემად და მათ უბრალოდ არ იცოდნენ ამის შესახებ. თუ რაღაც შეიძლება მასშტაბურად ამ მიმართულებით ჩვენ შეგვიძლია ველოდოთ რევოლუციას ამ სფეროში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი არის დამწყები მეღვინე, თითქმის ყველა სოფელში ყველა არის მეღვინე პოტენციური,
ცოტა საყენებენ, მაგრამ ხარისხიანს ვერა და თუ მათ მიცემთ განათლება და თუ მათ ეცოდინებათ როგორ უნდა მოიყვანონ კარგი მოსავალი და როგორ უნდა დააყენონ აქედან სუფთა კარგი ღვინო. ის კომპანიები, რომლებიც მწარმოებლები, რომლებიც თქვენ დაბლოკეთ და ფესტივალზე ვერ მოხვდეთ, თქვენ გასცემთ რეკომენდაციას რა უნდა გააკეთონ იმისთვის, რომ მაგალითად კარგი ხარისხიანი პირველადაც იქ დეგუსტაციის დროს ინიშნება პრობლემები და როდესაც ადამიანებს შემოაქვთ და შემდეგ კავშირდებით, რომ თქვენი ღვინო ვერ გავიდა, იქ ჩანიშნულიდან გამომდინარე ვეუბნებით, რომ აი ამის და ამის გამო ვერ გავიდა. და თუ რა უნდა გააკეთონ იმისთვის, რომ ეს პრობლემები აღარ გქონდეთ და დააყენონ უკეთესი ღვინო, ამისთვის ჩვენ საგანმანათლებლო პროექტებიც გვაქვს. ლექციებს ვატარებთ დაარსების დღიდან ჩვენი კლუბი, ასევე გვაქვს ტრენინგები სხვა თემატიკაზე, სადაც ექსპერტები და გამოცდილი ადამიანები საუბრობენ და ყველა შეუძლია მოვიდეს იაროს დადიან კიდევაც და ასე ვთქვათ აქტიური არის. ფესტივალზეც გითხავთ რა ფორმატით გაგრძელდება მომავალში, იქნება თუ არა ისევ იგივე, ანუ ეს დეგუსტაციის თუ ანუ ტერიტორიაც მაინტერესებს, შეიძლება თუ არა რაიმე უკვე შემდეგ წლებში, წელს საიუბილეო წელის შემდეგ. ტერიტორიაზე არ ვიცით ყოველ როდესაც იწყება ხოლმე მოსამზადებელი პერიოდი, ახლი დავფიქრობთ, მაგაზე ხო არ შევცვალოთ ტერიტორია და თითქმის ყოველ წელს ვნახულობთ რაღაც ლოკაციებს, მაგრამ ამ წლებში ისე მოხდა, რომ საუკეთესო ლოკაცია იყო მთაწმინდის პარკი. რაც შეეხება ფორმატის ცვლილებას, ძირითადი ფორმატი უცვლელი დარჩება, მაგრამ ყოველ წელს ჩვენ ვამატებთ რაღაც თქვათ ერთ დღეს დამატებით აქტივობას, მაგალითად წელს იყო რადგან საიუბილეო წელი იყო და მე 10-ით ჩავატარეთ, ერთი კვირით ადრე ფესტივალამდე ჩვენ მოვაწყეთ დეგუსტაცია ზუსტად 2009 წლის ღვინოების, რომ გვენახა და სტუმრებს ენახათ რა ხდებოდა 2009 წელს, როგორი ღვინოები ტარდებოდა და როგორი ღვინოები მზადდებოდა და როგორი ღვინოები გვაქვს დღეს. დროების ცვლილება ყოფილიყო თვალში საცემი. რა პროგრესი გამიცადეთ? რა პროგრესი გამიცადეთ? ჩვენი წარმატებები, დიდი მადლობა გადაცემაშობლებისთვის. გიორგი ბერიკელაშვილი ღვინის კლუბის თანადამფუძნებელი იყო ჩვენთან პირდაპირ ეთერში და ვსაუბრობდით ღვინის ფესტივალზე, რომელიც შაბათს გაიმართა საკმაოდ წარმატებულად, ეფექტიანად ჩაიარა და რომელიც ხელს უწყობს ქართული ღვინის პოპულარიზაციას როგორც საქართველოს, ასევე საერთაშორისო ბაზარზე. მადლობა მარიამ ზემისტომარს საინტერესო მიმოხილვისათვის. ახლა კიდევ მოგიყვეთ ბავშვთა ცეკვის სტუდიაზე, შავლეგოზე, რომელიც 1952 წელს არის დაარსებული და მას შემდეგ ძალიან ბევრი ბავშვი აღზარდეს. ქართული ხალხური და სამეჯლისო ცეკვები, ასევე ბალეტი, ეს არის ის წრეები და მათი ჩამონათვალი, რომელსაც სტუდია ბავშვებს თავაზობს. როგორ განვითარდა ანსამბლი წლების განმავლობაში და რა არის სტუდიის უმთავრესი უპირატესობა, ამასთან დაკავშირებით ანუკა ჯოხაძე გვაჩვენებს მათ ერთი დღის სარეპეტიციო განრიგს და გაგვაცნობს შავლეგოს ცეკვის სტუდიას. ვაჟებშეულას გამზირზე, შავიშვილის ქუჩაზე თუ ერთხელ მაინც ჩაგივლიეთ, აუცილებლად გაიგებდით ქართულ ხალხურ მელოდიებს და სხვადასხვა შეძახილებს, რომელიც ქართული ცეკვის დამახასიათებელი ელემენტია. ეს ანსამბლ შავლეგოს ერთ-ერთი სტუდიაა, სადაც ყოველდღე ბავშვები შრიამულია. ანსამბლი, რომელიც 9 საუკუნეზე მეტია არსებობს დაარსების დღიდანვე, ქართული ცეკვის განვითარებაზე მუშაობს. თუმცა ერთი გამონაკლისით, ინარჩუნებს იმ საკვანძო ელემენტებს, რომლის გარეშეც ქართული ცეკვა უბრალოდ წარმოუდგენელია. რეპეტიციები კვირაში რამდენჯერმე ტარდება. როგორც ანსამბლის ხელმძღვანელი გვიყვება მოთხოვნა და დაინტერესება ქართული ცეკვის მიმართ წლიდან წლამდე იზრდება. საერთოდ 4-5 წელიწადში იცვლება შემადგენლობები, ასევე თაობები, შემსრულებლები. არ არის აუცილებელი, რომ ყველა მოცეკვავე და ქორეოგრაფი გამოვიდეს. მაგრამ აქ ყურადღება უნდა მივაქციოთ სხვა რამეს. პირველ რიგში ყურადღება უნდა მივაქციოთ ჯანმრთელობას. ჯანმრთელობა არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რასაც ქართული ცეკვით ვაღწევთ. საქართველოში საუკეთესო პირობებს თავაზობთ ყველა ჩვენთან მოსულ სურვილს. სწორედ ამან განაპირობა, რა თქმა უნდა, ჩვენთან გაზრდა რაოდენობის და რაც დრო გადის, უფრო ძალიან ბევრი ადამიანი ინტერესდება. ისეთ პირობები გვაქვს სტუდიაში, ბავშვ ცეკვა რო არ უდოდეს, თავისით იცეკვებს ალბათ. აბა ბავშვებო, მოვემზადოთ გაკვეთილისთვის და დავიწყოთ, ხო?
ქორეოგრაფიულ ანსამბლ შავლეგოს მეორე ფილიალსაც ვესტუმრეთ, სადაც ქართული ცეკვის ქორეოგრაფთან გიორგი ალიმბარაშვილთან გასაუბრებაც მოვახერხეთ. მისი თქმით, ანსამბლის მნიშვნელოვანი მიმართულება სხვადასხვა კუთხეების ცეკვებია, რომლებიც მაყურებლისთვის არც თუ ისე ნაცნობია. ანსამბლი ამ ცეკვების გაცოცხლებაზე ყოველდღე ზრუნავს. ქორეოგრაფიულ სტუდია შავლეგოში აღსაზრდელები ხალხური საცინო ქორეოგრაფიული რეპერტუარის პარალელურად სწავლობენ საქართველოს სხვადასხვა ეთნოგრაფიულ კუთხეებში გავრცელებულ იშვიათ საცეკვაო და ქორეოგრაფიულ ნიმუშებს, რაც რიგ შემთხვევაში ჩვენს მიერ არის მოძიებული. მათ შორის არის მაგალითად თუნდაც ჩვენს ახლა რასაც ასრულებენ მოსწავლეები, ეს არის მესხური საფერხულო შავლეგო. ქართულ ცეკვებთან ერთად სტუდია შავლეგოში სამეჯლისო ცეკვების მიმართულებასაც შეხვდებით. სოციალური და სამეჯლისო სპორტული. ეს ის ცეკვებია, რომელსაც სტუდიის მოსწავლეები ეუფლებიან. საქმიანი დილის ვიზიტისას ანსამბლი საკონცერტო პროგრამას ამზადებდა. როგორც სამეჯლისო ცეკვების მიმართულების ქორეოგრაფი ამბობს, ჯგუფში ყველაზე პატარა მოცეკვავე 6 წლისაა. ამ სტუდიას კონკრეტულად შავლეგოს კომპანიას შევერთი 1 წელი არც კი ძალიან მომწონს, ანუ საქართველოში ისეთ პირობები ჯერ არავის არ აქვს. რაც შეეხება ცეკვებს, ვსწავლობ სამეჯლისო სპორტულ ცეკვებს, 10-ვე ცეკვას პროგრამაში რაც შედის და სოციალურ ცეკვებს. ვიწყებთ სოციალური ცეკვებით, რომ ბავშვმა მიეჩვიოს რითმიკას, მოძრაობას და უკვე მე პროგრამის მიხედვით მუშაობთ. შევიხედეთ ბალეტის რეპეტიციაზეც, სადაც თეთრ კოსტიუმებში გამოწყობილი ბალერინები დიდი მონდომებით ასრულებდნენ პედაგოგის მითითებებს. ბალეტთან ერთად სტუდიაში ბავშვები ტანვარჯიშსაც სწავლობენ. შევხვდით სულ პატარებსაც, რომლებიც ბალეტის სპეციფიკას ადრეული ასაკიდან ეუფლებიან. განვითარების პერსპექტივები ბალეტის შემთხვევაშიც დიდია. 3 წლიდან არის ჩვენთან მიღება. განვითარება ხდება ძალიან ხშირად და ხშირ მიღება გვაქვს ბავშვების, რადგან ჯგუფები ძალიან ხშირად ივსება. ბალეტთან ერთად ისწავლება ტანვარჯიშიც, ანუ 2-1-ია ესე ვთქვათ, ყველაფერს სწავლობენ, გაწოლებთან ერთად ცეკვასაც სწავლობენ და მგონი ძალიან მოწონთ ბავშვებს. ქართული ხალხური ცეკვები და სამეჯლისო პერფორმანსი, ასევე ბალეტი. ანსამბლი განვითარებას არ წყვეტს. ანსამბლ შავლეგოს გუნდი ამ ეტაპზე სოლო კონცერტისთვის ემზადება. რეპეტიციები, რა თქმა უნდა, აქტიურად მიმდინარეობს. მოკლედ გეგმები ვრცელია, რომელიც პირველ რიგში ცეკვების დახვეწას, განვითარებას და ბავშვების საჭიროებებზე ზრუნვას გულისხმობს. ევროკავშირი საქართველოში ციფრული ეკონომიკის და საზოგადოების მხარდასაჭერად ახალ პროგრამას იწყებს. დღეს ამ ახალ პროგრამას EU4 Digital ოფიციალურად წარმოადგენდა, რა თქმა უნდა, პრეზენტაციის გამოტოვებაზე უარი ლევან თაღიაშვილმა აერთქვა. სტუდიიდან ის ახლა პირდაპირ თაწმინდაზე გადანაცვლებული გვერდება, საიდანაც პირდაპირ ეთერში მოგუყვება ამ პროექტის დეტალებს. ლევან, კიდევ ერთხელ მოგესალმები და გაგვაცანი რა პროგრამაზეა საუბარი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. კიდევ ერთხელ მივესალმებით ჩვენს მაყურებელს ახლა უკვე ტექნოპარკიდან. როგორც შენახსენი ანა, ევროკავშირი იწყებს საქართველოში ახალ პროგრამას, რომელიც ციფრული ეკონომიკისა და საზოგადოების მხარდაჭერას ემსახურება. EU4 Digital ასე არის მისი სახელწოდება. ცხადია, პროგრამა მოიცავს განსხვავებულ პროგრამებს, აქვს თავისი ბიუჯეტი გამოყოფილი და ის ეხება ისეთ საკითხებს, როგორიც არის მაგალითად როუმინგის ტარიფების შემცირება, მაღალსიჩქარიანი ინტერნეტზე უფრო უკეთესი წვდომა, ასევე ჯანმრთელობა, ლოჯისტიკა თუ სხვადასხვა საკითხები. ჩვენ ცხადია მარტო არ ვარ, ძალიან საინტერესო და საქმიან ქალბატონებთან ერთად ვართ დღეს სტუმრად. ჩვენი სტუმრები არიან ქალბატონი ნინო სამუელიძე, ევროკავშირის წარმომადგენელი და პროგრამის მენეჯერი და ასევე ეკა ყუბუსიძე, კავშირგამულობის საინფორმაციო და თანამედროვე ტექნოლოგიების დეპარტამენტის უფროსი. ქალბატონი ნინო, პირველი შეკითხვით თქვენთან გადმოვალ, რა იყო აი ამ გრანტის და თანხის გამოყოფის მთავარი მიზეზი და კონკრეტულად რომ დაგვისახელოთ რა თანხა მოხმარდება ციფრული ეკონომიკის განვითარება საქართველოში. კი ბატონო, დიდი მადლობა. მოგეხსენებათ ბოლო 10 წლის განმავლობაში ტექნოლოგიური განვითარებამ ჩვენ დაგვაყენა გარკვეულ გამოწვევების წინაშე და ალბათ მნიშვნელოვანია რომ ამ გამოწვევებს შევხედოთ როგორც შესაძლებლობებს. კონკრეტულად ეს პროგრამა EU4 Digital, როგორც თქვენ ახსენეთ, მისი მთლიანი მოცულობა გახლავთ 11 მილიონი ევრო და ამ პროგრამის მთავარი მიზანი არის აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნების, მათ შორის საქართველოს ციფრული ბაზის დაახლოება ევროკავშირთან, რაც
რაც მოიცავს სამ მთავარ მიმართულებას. ეს გახლავთ უკეთესი ციფრული გარემოს შექმნა, რაც ასევე მოიცავს საერთო როუმინგის სივრცეს, ინოვაციების ხელშეწყობას, კვლევების განვითარებას ამ მიმართულებით. მეორე ეს გახლავთ უკეთესი ელექტრონული სერვისების მიწოდებას ჩვენი მოქალაქეებისთვის და მესამე ეს გახლავთ ბიზნეს და კერძო სექტორ შორის უფრო მეტი თანამშრომლობის გაღრმავებას, რაც მოიცავს ეს ეგრეთ წოდებულ ელექტრონულ ვაჭრობას, ელექტრონულ კომერციას, რაც უფრო ხელს შეუწყობს ამ მიმართულებით საქართველოში ეკონომიკურ ცვლილებებს განვითარებას. ხალხო, შედეგები რა იქნება? ანუ კონკრეტულ შედეგებს რას ველოდებით აი? კი ბატონო, ამ პროგრამის ერთ-ერთი მთავარი შედეგი იქნება ის, რომ საქართველოში იქნება უფრო სწრაფი და ხელმისაწვდომი ინტერნეტი, რაც გადაითარგმნება იმაში, რომ ამ სერვისებთან ხელმისაწვდომობა გაიზრდება, უფრო მეტი ადამიანი დასაქმდება და რა თქმა უნდა გაიზრდება ბიზნესის ჩართულობა ამ სერვისების განვითარებაში, რაც არის საქართველოს განვითარების სტრატეგიის ერთ-ერთი მთავარი ამოცანაც და პირდაპირ ეხმაურება ის თვითონ ევროპის ეკონომიკური სოციალური განვითარების სტრატეგიას, ევროპა 2020 და ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ფართოზოლოვანი ინფრასტრუქტურის განვითარება გახლავთ ერთ-ერთი მთავარი ამომავალი პრინციპი, რომელიც ასევე განსაზღვრულია ასოცირების ხელშეკრულების შეთანხმებაში. კაბოტონ ეკასთან გადავალ შემდეგი კითხვით, კონკრეტული პროექტები რომ დაგვისახელოთ, რაშიც ეს თანხა იქნება ათვისებული. ჩვენ ისვით რომ საქართველოს საკმაოდ აქტიური არის თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვაში, იგივე ბლოკჩეინის ტექნოლოგიებში თუ სხვა მიმართულებებში. კონკრეტულად რას გულისხმობს თქვენ როგორ გამოიყენებთ? ზოგადად მადლობა პირველ რიგში, ზოგადად პროექტის დასაწყისშივე ევროკომისიის და ევროკავშირის მიერ იდენტიფიცირებული იქნა 6 მიმართულება. რეალურად მინიმუმ უკვე ჩამოთვალა, მაგრამ დავამატებ კიბერუსაფრთხოებას და ინოვაციებს, რომელიც ასევე ამ პროექტის ნაწილი არის. ბენეფიციარი იქნება 6 მიმართულებით განვითარება. ამ შემთხვევაში ბენეფიციარი საქართველოს, თუმცა თანხა მოხმარდება 6 მიმართულების განვითარებას. პირველი დახმარება ჩვენ უკვე მივიღეთ ევროკავშირისგან, ეს არის ფართოზოლოვანი ინფრასტრუქტურის განვითარების სტრატეგიის შემუშავება. იდენტიფიცირებული იქნა გარკვეული ის ხარვეზები, რომელიც საქართველოს და აღმოსავლეთ პარტნიორობის ყველა ქვეყანას აქვს იმისათვის, რომ დაახლოებული იყოს მაქსიმალურად ევროკავშირის შესაბამის ციფრულ ბაზართან და ჩვენ დავიწყებთ მომავალი წლიდან, იმეც ვიტოვებთ, რომ ამ წელს უკვე დავამტკიცებთ აღნიშნულ სტრატეგიას და მომავალი წლიდან მის იმპლემენტაციას. ამავდროულად, რა თქმა უნდა, საუბარი არის როუმინგული ტარიფების ჰარმონიზებაზე, საუბარი არის ელექტრონული კომერციის განვითარებაზე, რომელიც რა თქმა უნდა, როგორც მოსახლეობისთვის იქნება ჩვენი და ამ ცირდასაშუალო ბიზნესისთვის იქნება ბენეფიტური, ასე თვითონ სახელმწიფოსთვის, იმიტომ რომ ჩვენ გვექნება ერთიანი ციფრული პლატფორმა, რომელიც შესაძლებლობას მისცემს მოსახლეობას. ხალხო, ამჟამად რა დონეზე არის ქართული სახელმწიფო მზად იმისთვის, რომ დანერგოს თუნდაც ნებისმიერი სახის ციფრული ტექნოლოგიები? რა ეტაპზე ვართ ამ შემთხვევაში და რა კუთხით გვჭირდება ყველაზე მეტად განვითარება? მე ძალიან მიხარია, რომ ჩვენ იმ კვლევებმა გვაჩვენა, რომელიც ევროკავშირმა ჩაატარა, რომ აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებში ერთ-ერთი ლიდერი ქვეყანა ვართ 6 მიმართულებით, განსაკუთრებით გამოყოფთი კიბერუსაფრთხოებას და სანდო მომსახურებებს და რა თქმა უნდა გამოყოფთი ტელეკომის მზაობას, ტელეკომ ინფრასტრუქტურის მზაობას იმისთვის, რომ ჰარმონიზებული ვიქნათ როგორც საკანონმდებლო, ისე ტექნიკურ დონეზე მთლიანად უკვე ევროკავშირთან, თუმცა იმისათვის, რომ სრულად იქნეს ჰარმონიზებული მთლიანად ციფრული ეკონომიკა შემდგომში ინტეგრაციისთვის ევროკავშირის შესაბამის ციფრულ ეკონომიკებთან, აქედან გამომდინარე კვლავ გვჭირდება, რა თქმა უნდა, ევროკომისიის მხრიდან დახმარებები და აღნიშნული დახმარებები ამ პროექტის ფარგლებში გამოიყოფა იმ 6 მიმართულებისთვის, რომელიც ძალიან საინტერესო იქნება. აი ბოლო კითხვით გადმოვალ ქალბატონ ნინოსთან, აი რადგან სამომავლო თანამშრომლობასაც შევეხეთ, ამაზეც ვისაუბროთ ორიოდე სიტყვით, რა კუთხით ფიქრობთ თანამშრომლობის გაგრძელებას და რა პერიოდს უკავშირდება დაახლოებით აი ამ პროგრამის შესრულება, დაახლოებით ვადები როგორ? კი ბატონო, როგორც აღნიშნეთ, ანუ ეს გახლავთ რეგიონალური პროგრამა, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოს უკვე იწყებს ამ თემების მიმართულებით კონკრეტულ სამუშაოებს, ჩვენ ასევე ვაპირებთ ორმხრივ თანამშრომლობის ფარგლებში გამოყოთ ტექნიკური დახმარება, რომელიც დაეხმარება შესაბამის ინსტიტუტებს, რომ შეძლონ ამ საკანონმდებლო ბაზის ჰარმონიზება, ასევე შესაბამისი პოლიტიკის განვითარება, რაც ყველაზე მთავარია, შესაბამისი უნარებით აღჭურვა იმ ადამიანებს, რომლებიც ამაზე იმუშაობენ და აქ მინდა ასევე აღვნიშნო, რომ ჩვენ განსაკუთრებით ყურადღებას ვაქცევთ რეგიონებსაც, ანუ რომ ეს სერვისები, ეს შესაძლებლობები გავიდეს დედაქალაქს გარეთ და რაც შეიძლება უფრო მეტმა ადამიანმა ისარგებლოს ამ სარგებელით, ესე რომ ვთქვათ, მთლიან საქართველოს მასშტაბით. ჩვენ გვაქვს კონსულტაციები ეკონომიკის სამინისტროსთან, ასევე სხვა ინსტიტუტებთან, რომლებიც ჩართული არიან ამ სერვისების შექმნაში და განვითარებაში და რა თქმა უნდა იგეგმება რიგი სხვა აქტივობები, რომლის
შესახებაც უფრო დეტალურად ვისაუბრებ ჩემს პრეზენტაციაში. ჩვენ საქმიან მაყურებელს არავითარ შემთხვევაში მადლობა ლევან, საინტერესო პროექტი იქნება დარწმუნებული ვარ და არაერთხელ შეგვეძლება მასთან დაკავშირებით ინფორმაციის განახლება. ჩვენ კიდევ ერთი სტუმარი და კიდევ ერთი თემა გველოდება საქმიანი დილის ეთერში შინაური ბინადარი ცხოველების კეთილდღეობის უზრუნველყოფისა და მათი დაცვისათვის ადამიანისა და შინაური ბინადარი ცხოველების თანარსებობის უსაფრთხო საიმედო გარემოს შექმნისათვის შინაური ბინადარი ცხოველების მოვლა-პატრონებისა და მათი პოპულარიზაციების მართვის თანამედროვე აპრობირებული ჰუმანური პრინციპებისა და მეთოდების დანერგვისათვის ზრუნვა საქართველოს პარლამენტმა გადაწყვეტა. დღევანდელ ბიუროს ხდომაზე საკანონმდებლო ორგანოში სწორედ შინაურ ბინადარ ცხოველთა კეთილდღეობის შესახებ სპეციალური კანონის წარდგენას გეგმავენ, როგორ უნდა მოხდეს ცხოველებზე ზრუნვის კანონით განსაზღვრა, რას მოიცავს პროექტი და რა ეფექტი შეიძლება ჰქონდეს მას. ნინი ლონგურაშვილი სტუმართან ერთად ისაუბრებს. ნინი მოგესალმები და მივესალმები შეგდომას. დამშვიდებისა, ბექა, ანა მივესალმები ჩვენ მაყურებელსაც. მივიდრე სტუმარს წარვადგენ და დისკუსია გაიხსნება საქმიანი დილის მაყურებლისთვის. მოკლედ ვიტყვი, რომ პროექტის მიხედვით შინაური ბინადარი ცხოველი წარმოადგენს ცხოველს, რომელიც ადამიანს ჰყავს ესთეტიკური თუ სოციალური მოთხოვნილებების დასაკმაყოფილებლად. ასევე ფუნქციური დანიშნულებით და ექვემდებარება ადამიანის მიერ მოვლას და რომელსაც არ იყენებს ის სურსათის ბეწვის, ბუმბულის, ტყავის და სხვა ნებისმიერი ცხოველური პროდუქტის საწარმოებლად. შეიძლება მაყურებელი ფიქრობს, რომ ეს განმარტება სრულიად ზედმეტი იყო, მაგრამ ფაქტები დღეს სულ სხვა რეალობაზე მეტყოლებს და სწორედ ამ თემაზე სასაუბროთ და კანონპროექტის ჩაშლილად სასაუბროთ. მარიამ ჩხიკვაშვილი შემოგვერთა აგრარული უნივერსიტეტის ვეტერინარული კლინიკის ხელმძღვანელი, ასევე კანონპროექტის ერთ-ერთი ავტორი, რომელმაც შექმნა ეს კანონპროექტი და სხვა ცხოველთა დამცველებთან ერთად და მათ შორის ვიყავი მეც. მარიკა, მოდი პირველ რიგში ჩავშალოთ საკითხი, თუ რა ცხოველთა სახეობებს მოიცავს აი ეს კანონპროექტი, იმიტომ რომ სოციალურ ქსელში მითქმა იყო თუ რას მოიცავს და რას ეხება. ანუ ძალიან ბევრმა ჩათვალა, რომ ეს ეხებოდა ზღვის გოჭებს, თევზებს, თუთიყუშებს და ასე შემდეგ. სინამდვილეში კანონპროექტი ეხება მხოლოდ ძაღლებს და კატებს, იმიტომ რომ დღეისათვის სერიოზული პრობლემები გვაქვს საქართველოში ამ მიმართულებით და ამ ეტაპზე მაინც თუნდაც ეს ნიშა რომ დაფარულიყო კანონის საშუალებით, ამიტომ შემუშავდა კანონპროექტი, რომელიც გულისხმობს ძაღლებზე და კატებზე ზრუნვას. ანუ კანონპროექტი ის რაც არის ჩაშლილი, რომ 5 კელს ბინაში, კორპუსის ბინაში თუ 5 ძაღლი ან კატა ყავს, უკვე რაღაცა ჯარიმის ეკონდერება 5-ზე მეტი, და როცა კერძო სახლის მფლობელი ხარ 10-ზე მეტი. ანუ აქ აღარ იგულისხმება უკვე ზაზუნა, თუთიყუში, მხოლოდ ძაღლზე და კატაზე საუბარი. მხოლოდ ძაღლზე და კატაზე არის საუბარი, ასევე უკმაყოფილება გამოიწვია საზოგადოებაში ამ ფაქტმა, მაგრამ როდესაც ჩვენ საუბრობთ ზოგადად ვიღაცის უფლებების დაცვაზე, ამ დროს ახლა მე ცხოველთა დამცველიც ვარ, ხო? უნდა გავითვალისწინოთ, რომ ადამიანების უფლებებიც უნდა იყოს გათვალისწინებული ამ შემთხვევაში და ძალიან ხშირად ჩვენ ახლა როგორც ვეტერინარ შეხება მაქვს იმ ხალხთან, ვინც პატრონობს ქუჩის ცხოველებსაც და შეიძლება ძალიან ბევრი ყავდეს სახლში, მაგრამ რესურსი არ ქონდეს მათი მოვლის. ესეც გარკვეულწილად არასწორი ქმედებაა, მიუხედავად იმისა, რომ ვზრუნავთ ამ ცხოველებზე და სახლის პირობებში კი, შესაძლებელია ირღვეოდეს ცხოველის უფლებაც, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ცხოველი მეორე ცხოველთან თანაცხოვრებას ვერ ახერხებს და გამოდის, რომ მთელი ცხოვრების განმავლობაში სტრესულ გარემოშია. ერთადერთი რაც ჩემი გადმოსახედიდან აქ არის აუცილებლად განსახილველი პარლამენტის მხრიდან არის ის, რომ მაგალითად ის ადამიანები, ვინც დროებით თუ როგორც იქნება სახლში პატრონობენ, თქვათ 5-ზე მეტ ცხოველს და ამ შემთხვევაში მოთხოვნა იქნება, რომ დარეგისტრირდნენ როგორც კერძო თავშესაფარი, ანუ დროებითი თავშესაფარი ოჯახის ფარგლებში, ხო? იქნება თუ არა მათზე დაწესებული სპეციალური გადასახადები როგორც ორგანიზაციაზე, მაგალითად რომელიც დარეგისტრირდა, თუ ის გადასახადებს ჩვეულებრივ როგორც იხდიდა ადამიანი, ისე გადაიხდის, იმიტომ რომ ადამიანი რომელიც კეთილ საქმეს აკეთებს, იმას კიდე დააკისრო იმ საქმესთან, რომელიც სახელმწიფოს ეხება, ხო? დააკისრო კიდე ფინანსური ვალდებულება და ამ დროს ის იჭირვებს და თავის ბოლო ლუკმას უნაწილებს ამ ცხოველს და მკურნალობს და ასე შემდეგ, ესეც არასწორი იქნება და ამიტომ გარკვეულწილად რახან ჩვენ პარლამენტში ამდენი ადამიანი ვიჯექით და კომიტეტში ამას ვამუშავებდით ყველაფერს, მე მაინც გარკვეულწილად თვალს მივადევნებ და ვეცდები რომ გავაკონტროლოთ ეს მომენტი. საიდან მოვიდა ყველაზე მეტი გამოხმაურება სოციალურ ქსელებში, ყოველ შემთხვევაში ამ 2-3 დღის განმავლობაში სწორედ ამ რიცხვს მოყვა, იმიტომ რომ გააჩნია ადამიანი ერთ ოთახიანში ცხოვრობს, ანუ ძალიან ყოფით თემაზე რომ გადავიდეთ, გააჩნია ფართობი, რა ფართობში ცხოვრობს ადამიანი, საიდან
დათვალეთ ეს 5 და აღსრულების მექანიზმი რამე მკვდარშობილი შეიძლება იყოს, იმიტომ რომ ვინ შეამოწმებს თქვათ ოჯახში რამდენი ცხოველი იყოს ვიღაცა. ესე იგი, აქ როგორი საკითხია, თბილისის ფარგლებშია ლაპარაკი და თბილისი ვიცით რომ მჭიდროდ დასახლებული პუნქტია. ამიტომ რეალურად ბინები ძირითადად ხო ვთქვათ, ვიანგარიშოთ რომ 70 კვადრატული საშუალო, ხო? 70 კვადრატულზე რამდენი და რამხელა ცხოველი უნდა გააჩერო ისე რომ ერთმანეთს სივრცეს არ უზღუდავდნენ, ხო? ამ შემთხვევაში არსებობს სხვადასხვა ქვეყნები, რომლებშიც არის გარკვეული რაოდენობები დაშვებული, 5 არის ძალიან ნორმალური რაოდენობა იმისთვის რომ არც ცხოველები შეიზღუდონ, იმიტომ რომ ყველა პატარა და კომპაქტური ხო არ არის, არა? არის ჩაშლი კანონპროექტი რა სახეობის ცხოველზე არის? ძაღლზე და კატაზე ლაპარაკი აქ. თუმცა შეიძლება რომ 5 დეკორატიული ჯიშის ძაღლი მყავდეს და რომელიც შესაძლოა მარტივად ეტევოდეს, ხო და არ იყოს ლაბორატორია. შესაძლებელია. ჩვენ როდესაც ამ ყველაფერს განვიხილავდით, იქ იყო საუბარი პლუს იმაზე, რომ თქვათ 5 ერთი სახეობა, 5 მეორე სახეობა, ანუ ჯამში მაინცათი გამოდის, ხო? თუმცა ეს როგორ გაიტანს პარლამენტი ამას, როგორ განიხილავენ და სახეცვლილებას მისცემენ თუ არა რაღაცნაირად, ეგ უკვე მათი გადასაწყვეტია. თქვენ როცა სამუშაო ჯგუფში იყავით, რომელიმე კონკრეტული ქვეყნის მაგალითით განიხილავთ, ანუ გვაქვს რაღაცა საერთაშორისო პრაქტიკა, რომლის საფუძველზეც აიგო პროექტი? ამ შემთხვევაში ევროკავშირის ქვეყნებზე, ბრიტანეთზე და ამერიკის გარკვეულ შტატებზე იყო ორიენტირი აღებული. მე გითხრათ სიმართლე, ახლა ამ ყველაფერთან ერთად გავხმოვანებდი კიდევ იმ მომენტს, რომ ძალიან მნიშვნელოვანი პუნქტი არის ჩადებული, ჰიპერპოპულაციას ვებრძვით, ხო, საქართველოში ძალიან ბევრი ქუჩის ცხოველი ყავს და საერთოდ უკონტროლო არის ჯიშიანი ძაღლების გამრავლება. ამ საკითხთან დაკავშირებით ძალიან კარგი რეგულაცია შემოდის. ხო, ეს იქნება აუცილებლად სერტიფიკატი უნდა მოიპოვოს გამრავლებისთვის მე პატრონემ. ამ სერტიფიკატს თავისთავად ჰაერიდან ვერ მოიტანს, იმიტომ რომ ცხოველი უნდა აკმაყოფილებდეს ჯიშის მახასიათებლებს და ხარისხს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დაავადება განუვითარდათ ამ დღეისათვის ჯიშიან ძაღლებს განსაკუთრებით, იმიტომ რომ ვიღაცა Facebook-ით პოულობდა სასიძოს თავისი ძაღლისთვის და სარძლოს ასევე, ხო? ამიტომ იქნება აუცილებლად რეგულირებული და იქნება ჯერადობაც რეგულირებული კანონის მიხედვით. რაც შეეხება აღსრულებას, თბილისის ფარგლებში უკვე მოქმედებდა ის წესი, რომლის მიხედვითაც ჩვენ ვალდებულები ვიყავით დაგვეჩიპა ჩვენი ცხოველები და დაგვერეგისტრირებინა. შესაბამისად, რაოდენობა თბილისში მაცხოვრებელი ცხოველების მეტნაკლებად თუ ახლა ხალხი მიყვა ამ ყველაფერს ჩვენ გვაქვს წარმოდგენა ამაზე და ვიცით თქვათ სად როგორ არის ეს ცხოველები განთავსებული, შესაბამისად კონტროლის მექანიზმიც გარკვეულწილად არის. როგორ აღსრულდება, ეგ უკვე მეორე საკითხია. ვინ გასცემს სერტიფიკატს? სახელმწიფო სტრუქტურა. თვითმმართველობა თუ ანუ თვითმმართველობებიც სავარაუდოდ, თუმცა ეგ მომენტი მე ნამდვილად არ მომწონს, იმიტომ რომ თუ თქვათ ეს იქნება რეგიონებში და შესაძლებელი იქნება დაშვებული იქნას, რომ თბილისიდან ვიღაცა წავიდეს და რეგიონში უფრო მარტივად მოიპოვოს ეს სერტიფიკატი, ნამდვილად არ გამოვა კარგი საქმე და არაფრის რეგულაცია არ გამოგვივა ამ შემთხვევაში და მე ვფიქრობ, რომ ამაზე მუშაობა კიდე გაგრძელდება, იმიტომ რომ ამას ერთი ხელის მოსმით ვერ გააკეთებ ესეთი რაღაც. შესაბამისად, რაოდენობასთან დაკავშირებულ აღრიცხვიანობასაც თვითმმართველობები გააკონტროლებენ. რას მოაწესრიგებს ჯამში ეს კანონპროექტი, ჯერ ისევ პროექტის სახით არსებული და მას შემდეგ, რაც პარლამენტია სახეცვლილს თუ არსებული სახით დაამტკიცებს, რა არის თვითმიზანი, რომ როგორც არ უნდა შეიცვალოს, რაც არ უნდა შეიცვალოს, ამოსავალი წერტილი დარჩეს მთავარი ცხოველთა უფლებების დაცვის გარდა, რა მთავარი პუნქტები შეგიძლიათ რომ გამოვა? ესე იგი, ჩემთვის ორი ძალიან მნიშვნელოვანი პუნქტია. ერთი, რომ ცხოველებთან სასტიკი მოპყრობა აუცილებლად დაიჯდება, იქნება ეს ფინანსური თვალსაზრისით თუ ასევე სასჯელით 1, 2 ან 3 წლით. ასევე იქნება საქართველოს მასშტაბით ცხოველთა ორთაბრძოლების შეზღუდვა, იმიტომ რომ რეალურად კი არსებობდა მსგავსი მაგრამ აღსრულებადი არ იყო. მესამე და ძალიან მნიშვნელოვანი ჩემი გადმოსახედიდან, როგორც ვეტერინარისტვის, ასევე იქნება სავალდებულო სრული ასორტიმენტით სანარკოზე საშუალებების ვეტერინარულ კლინიკაში ქონა, იმიტომ რომ ცხოველი არ უნდა გრძნობდეს ტკივილს ოპერაციისას და ამ შემთხვევაში თუ შენ არ აქვს სპეცკონტროლს დაქვემდებარებული მედიკამენტები, შენ არ გიქნება უფლება აწარმოო, ცივილიზაციაში უნდა გადავიდეთ ბოლო-ბოლო, ხო, ოდესღაც. და პლუს იგივე ევთანაზია, რომელიც ძალიან ტკივილის მიმყენებელია ჩვენთვის მორალურად და ცხოველი უნდა იძინებდეს ისე, რომ საერთოდ ტკივილს ვერ გრძნობდეს, ამასთან დაკავშირებითაც აუცილებლად იქნება კანონი, რომელიც დაარეგულირებს, რომ ცხოველი უნდა დავაძინოთ ისე, რომ
მან ტკივილი არ განიცადოს. ასევე კანონპროექტში არის შეტანილი ის პუნქტები, რომლებიც გულისხმობს ბაზრობებზე ცხოველთა კონდიციის კონტროლს, როდესაც ჩვენ ვიცით მაგალითად ზაფხულში პაპანაკება სიცხეში, ლეკვებით, ყნუტებით, საჭმელების გარეშე და წყლის გარეშე, რაც მთავარია, რაც ასევე დაუშვებელია და ცხოველის უფლებების დარღვევა. ამ შემთხვევაში მოეკითხება ბაზრის მეპატრონეებსაც და ასევე იმ ხალხს, ვინც ყიდის. ამ შემთხვევაში კანონი, ვთქვათ, რომელიც მოაწესრიგებს ამა თუ იმ საკითხს მნიშვნელოვანია, მაგრამ ეს არ არის მთავარია. მთავარია ალბათ არის, რომ საზოგადოებამ, ადამიანებმა ამაღლდეს, ანუ ასე ვთქვათ, თვითშეგნება, რომ კულტურა, ცხოველთა დამოკიდებულების მოქცევის, ანუ ეს ამაღლდეს და ეს ვიცოდეთ უკეთესად, ხო? აი ამ კუთხით რა შეიძლება გააკეთოს, არ ვიცი, ვეტერინარებმა, სახელმწიფომ, საზოგადოებრივ ორგანიზაციებმა, ანუ ადამიანებმა. კანონი ერთი გასაგებია, მაგრამ ის ყველაფერს ვერ მოაგვარებს. თავარი მოგვარებლები არის ვართ ჩვენ. მე ვიტყვი, რომ როდესაც 2008 წელს ჩვენი ცხოველთა დაცვის საზოგადოება იწყებდა, უსახკარო ცხოველთა დაცვის საზოგადოება იწყებდა თავის ფუნქციონირებას, მაშინ იმ პერიოდისთვის არ იყო იმდენად მაღალი ეს ცნობიერება, არც სტერილიზაცია, კასტრაციის ბენეფიტებთან მიმართებაში, არც ზოგადად ცხოველებთან მოპყრობასთან მიმართებაში. მე დროთა განმავლობაში არსებობდნენ ორგანიზაციები, დღესაც არსებობენ ესეთი ორგანიზაციები და ჩვენც როგორც აგრარული უნივერსიტეტი ვეხმარებით ცნობიერების გაზრდაში. მაგალითად ჩვენთან მოდიან სხვადასხვა სკოლებიდან, უცხოური სკოლებიდანაც და ქართული სკოლებიდანაც ბავშვები. ერთი დღის განმავლობაში რაღაც დრო აქვთ გამოყოფილი სკოლაში, როდესაც ჩვენ უხსნით მათ თავიანთ პასუხისმგებლობას ცხოველებთან მიმართებაში და შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ ბავშვები არიან ჩვენი მომავალი, იმიტომ რომ ბავშვს, როდესაც რაღაცა სურს და სწორად სურს, მშობელზე ყოველთვის ახდენს ზეგავლენას და გარკვეულწილად მშობლის ცნობიერებაც იზრდება და აქედან გამომდინარე თუ სკოლებში იქნება ეს პროექტები და საპილოტო პროექტები არსებობს მსგავსი, აუცილებლად გაიზრდება ცნობიერება. მადლობა. მარიამ ჩხიკვიშვილი იყო საქმიანი დილის სტუდიაში, თავისუფალი უნივერსიტეტის ვეტერინარული კლინიკის ხელმძღვანელი. ვსაუბრობდით კანონპროექტზე, რომელიც ინიცირებაც დღეს ბიუროს ხდომაზე მოხდება. მადლობა ნინშენ და ქალბატონ მარიამ საინტერესო თემისათვის არაცნობია რომ ამ თემაზე შეიძლება გაგრძელდება მომავალში, იმიტომ რომ ხშირად და ბევრჯერ გვიწევს ხოლმე საუბარი ისეთ დარღვევებზე, რომელიც ცხოველების უფლებებს უკავშირდება და ხშირად ადამიანების მხრიდან პირდაპირ მნიშვნელობით დანაშაულთან გვაქვს საქმე სისხლის სამართლის ნაწილში მათ შორის. მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის. ახლა დრო გადავხედოთ გრძელვადიან ამინდის პროგნოზს და მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ HR Hub-ის რუბრიკით ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. საქმიანი დილის ბოლო ბლოკში, როგორც დაგბედით, HR Hub-ის რუბრიკით ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ანა შემოგვიერთდა სტუდიაში. ანა, დილა მშვიდობისა, დღეს რა თემაზე ვექნება მიმოხილვა? დილა მშვიდობისა. HR Hub-ის რუბრიკაში დღეს კორპორატიული კულტურისა და ადამიანური რესურსების მართვის სფეროში არსებულ ინოვაციებზე, ასევე კორპორატიული პასუხისმგებლობის სტრატეგიაზე სოკარ პეტროლეუმ ჯორჯიას მენეჯმენტთან ერთად ვისაუბრებთ. კორპორატიული კულტურა სოკარში არაიერარქიული, გამჭვირვალე, ღია და მეგობრულია. კომპანიის მთავარი ღირებულებებია ხარისხი, ერთიანობა, ინოვაცია, ზრუნვა ადამიანებსა და გარემოზე. აზერბაიჯანის სახელმწიფო ნავთობკომპანიის ქართული შვილობილი სოკარ ენერჯი ჯორჯია Forbes ჯორჯიას უმსხვილესი კომპანიების პირველი სიის სათავეში იმყოფება. 1.17 მილიარდი ლარის ღირებულების აქტივებით და 1.45 მილიარდი ლარის შემოსავლით კომპანია რეიტინგის ასეულის 18 მილიარდიანი აქტივების 6.4%-ს და შემოსავლების 8.3%-ს ქმნის. როგორი კორპორატიული კულტურა და ფასეულობებია ორგანიზაციაში, ამ და სხვა საინტერესო თემებზე უფრო დეტალურად ანა გზირიშვილი ჩაგვერთვება სოკარის ოფისიდან. გამარჯობა ანა.
ანა. გამარჯობა ანა, დიახ, მე ახლა ვიმყოფები სოკარის ოფისში, კერძოდ კი HR სამსახურში და მის ხელმძღვანელთან მარიამ ჩოგოვაძესთან ერთად. მარიამი გაგვიწევს დღეს მასპინძლობას, დავათვალიერებთ და შევიხედებთ კომპანიის შიდა სამზარეულოში. მარიამ, პირველ რიგში მინდა გკითხო, როგორი გრძნობა იყო ისეთი კომპანიის HR ხელმძღვანელი, რომელიც Forbes ჯორჯიას 100 უმსხვილესი სიის სათავეშია. იცით რა არის, მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი პატივი არის, როდესაც ასეთი კომპანიის HR სამსახურის ხელმძღვანელი ხარ და არა მარტო ხელმძღვანელი, ასე ვთქვათ, ყველა თანამშრომლისთვის ვფიქრობ დიდი პატივია იყო ამ გუნდის წევრი. სოკარი არის მულტინაციონალური კომპანია და ის არა მარტო საქართველოში ოპერირებს, არამედ სხვა ქვეყნებშიც ევროპაში, მათ შორის შვეიცარიაში. ალბათ ასევე ძალიან დიდი პასუხისმგებლობაც არის, ხო, მამა? ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ დამეთანხმებიანი, რომ HR ისეთი მიმართულება, რომელზეც ვფიქრობ, რომ კომპანია დგას. რა თქმა უნდა, ზოგადად რამდენი თანამშრომელია დასაქმებული, როგორც თქვა, თბილისში, ასევე რეგიონებში? იცით რა არის სოკარის ჯგუფი შედგება სხვადასხვა კომპანიებისგან, რომელიც დაახლოებით 5000-მდე ადამიანს ასაქმებს სრულიად საქართველოს მასშტაბით. საკმაოდ მსხვილი მაჩვენებელია. მე მინდა გკითხოთ ასევე, როგორც ვიცი, ძალიან ბევრი ახალი პროექტი გაქვთ, ზოგადად სოკარი ინოვაციური კომპანია და სულ სიახლეებზეა ორიენტირებული. ამ პროექტებზეც რომ გვესაუბროთ, თქვათ, ბოლოს განხორციელებული პროექტები რომ ჩვენ ძირითადი ღირებულებები არის ინოვაცია და ეკოლოგიაზე, ასე ვთქვათ, ზრუნვა. ამ ჭრილის ფარგლებში HR-მა მოიფიქრა ერთგვარი პროექტი, რომელიც ღირებულებებთან შესაბამისი იქნებოდა. ამისათვის ჩემი მოადგილე თაკო აზარიაშვილი უფრო დეტალურად გაგაცნოთ პროექტის შესახებ, თუ როგორ განვახორციელეთ და რა ეტაპები გავიარეთ. კი ბატონო, გადავინაცვლოთ ახლა თაკოსთან. თაკო, მოგესალმებით. მოგვიტევით რა სიახლე გაქვთ კომპანიაში? პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ სოკარის HR-ის სამსახური ორიენტირებული არის ნამდვილად თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვაზე და მათ გამოყენებაზე. სწორედ ამიტომ მინდა გაგაცნოთ ჩვენი ბოლო პროექტი, ელექტრონული პადების პროექტი, აღნიშნული პადების საშუალებით თანამშრომლები შრომით ხელშეკრულებას და ყველა საჭირო დოკუმენტს ხელს აწერენ ელექტრონულად, შეგიძლიათ ნახოთ, აქ უკვე ჩანს დოკუმენტი, მარტივად შეგვიძლია დავეთანხმოთ დოკუმენტს და მოვაწეროთ ხელი. მსგავსი პროექტების საშუალებას გვაძლევს, რომ ელექტრონულად მართოთ ყველა დოკუმენტი და გავამარტივოთ ფორმალური პროცედურების მართვა. შესაბამისად, ეს ჩვენი CSR-ის ერთ-ერთი მიმართულება. რაც თავის მხრივ ამცირებს, თქვათ, იგივე ქაღალდების და ფურცლის ბეჭდის მოხმარებას, რაც ბუნებისთვის ასევე ძალიან კარგი. ახლა მინდა ოპერატორს ვთხოვო, გადავინაცვლოთ უკვე სოკარის დირექტორის კაბინეტში და მას გავესაუბროთ. ზოგადად სოკარი ძალიან მნიშვნელოვანია, როგორი კორპორატიული კულტურა აქვს კომპანიას, როგორც სოკარში ამბობენ, მათი კორპორატიული კულტურა ეფუძნება იმას, რომ ეს არის არაიერარქიული, ღია, გამჭვირვალე და მეგობრული, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე აქ ამბობენ, რომ ყველა თანამშრომელს ნებისმიერ საკითხზე, ნებისმიერი კითხვით შეუძლია ნებისმიერ დროს შევიდეს დირექტორთან და მას გაესაუბროს. ახლა ჩვენ სწორად შევდივართ ლევან გიორგაძის კაბინეტში, დილამში და ვისალევან. მე მინდა გკითხოთ, ახლა ვსაუბრობთ იმაზე, რომ როგორც სოკარში ამბობენ, ნებისმიერ თანამშრომელს შეუძლია თქვენთან შემოსვლა და ნებისმიერ საკითხზე საუბარი, რაც სამწუხაროდ ყოველ კომპანიაში ასე არ ხდება. მართლა ასეა თუ არა, ხო გადავხედით. შემოხვედით. კი, სუღია, კარი არ მარც მაგ ფაქტიურად რა ერთი შუშის რაღაცა. არ ჩაკეტოადი კარი არის რა. ანუ ნებისმიერ დროს ნებისმიერ თანამშრომელს თანამშრომელს შეუძლია აქ მოსვლა, იმიტომ რომ ეს ჩვეულებრივი სამუშაო ოთახი არის რა, ანუ ეს ხო პირადი სივრცე არ არის, სამუშაო სივრცე არის ჩვეულებრივი. თუმცა სამწუხაროდ სხვა კომპანიებში ძირითადად ბიუროკრატია და ასე არ ხდება, რაც გადაწყვეტილების მიღების პროცესსაც ალბათ უფრო აჩქარებს. კი, უფრო აჩქარებს, მაგრამ უფრო მეტად ეს რასაც შვება იმას, რომ არ მალავს ინფორმაციას, ანუ არ კარგავს ინფორმაციას რა, ანუ ეს უშუალობა იმის საშუალებას იძლევა, რომ ყველა თანამშრომელს აქ იმის განცდა, რომ თუ რამე სათქმელი არის, შეიძლება რომ ითქვას და აუცილებელია რომ ითქვას, რომ არ დაიკარგოს, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში როდესაც ზედმეტი იერარქიული რგოლები არის და ზედმეტად დახურული კულტურა არის,
უბრალოდ არ ითქმევა რაღაცეები და მე ამის გამოტოვება ხდება და მე ამის ჩაკარგვა ხდება და შესაბამისად მე ამაზე რეაგირება არ ხდება და ეს უფრო მეტად იმას შვება რომ უბრალოდ ინფორმაცია თავისუფლად მოძრაობს და შესაბამისად კომპანიის წინ სხვა საცხელს უწყობს და ალბათ შეიძლება ეს იყოს ერთ-ერთი თქვათ იმის მაჩვენებელიც რომ Forbes ჯორჯიასის 100 კომპანიის სათაურში იმყოფები. ხო, არ მგონი ეგ ნაწილი არ ერთ-ერთი მინიმალური. თუმცა ხო, პატარა მინიმალური წვლილი შეიძლება მაგალითად. აი ზოგადად კორპორატიული კულტურის შესახებ რომ ვისაუბროთ, რა ღირებულებებს ეფუძნება სოკარ ჯორჯია პეტროლეუმი? სოკარ ჯორჯია პეტროლეუმის ძირითადი ღირებულებები არის ერთიანობა, ინოვაცია, ხარისხი და ზრუნვა ადამიანებზე და გარემოზე. შესაბამისად კორპორატიული კულტურაც ამ 4 ასე ვთქვათ ძირითადი ღირებულების გარშემო არის ტრიალებს ასე ვთქვათ ამ 4 ძირითადი ღირებულების გარშემო. როგორც ვიცი, ძალიან ბევრი პროექტი გაქვთ კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის მიმართულებით და CSR სტრატეგიას გაქვთ. ამ სტრატეგიაზე რომ გვესაუბროთ და თქვათ რა აღონისებებს ახორციელებს სოკარი ამ მიმართულებით? ჩვენ თან უკვე სოკარი დიდი ხანია რეალურად CSR-ით საკმაოდ აქტიურად არის დაკავებული, თუმცა ჩვენ შარშან გადავწყვიტეთ, რომ ცოტა დაგვეორგანიზებინა ეს რაღაცა სახე მიგვეცა სტრატეგიისთვის, ჩამოვაყალიბეთ 5 ძირითადი მიმართულება, ეს არის შეშმოპირების ხარდაჭერა და შეშმოპირების ხარდაჭერა, ახალგაზრდების ხარდაჭერა, გარემოზე ზრუნვა და შესაბამისად სამი ძირითადი ვთქვათ ეს მიმართულება და შესაბამისად ამის გარშემო ვაკეთებ სხვა აქტივობებს, რომელიც უფრო მეტად მიმართული არის იმაზე, რომ ეს საკითხები და ამ მიმართულებებში რაც არის პრობლემატური საკითხები, ცოტა უფრო ზემოთ წამოიწევს, უფრო მეტი ინფორმირებულება იყოს საზოგადოებას და შესაბამისად მაქსიმალურად ბევრი სტერეოტიპი დავამსვით. მაგალითად იგივე ვთქვათ ქალთა გაძლიერება არის ერთ-ერთი მიმართულება და კონკრეტულ პროექტზეც რომ ვისაუბროთ, ну ვთქვათ ეხლა კითხვაზე ვიძახი ქალთა გაძლიერების კუთხით ჩვენ მქონდა ესეთი საინფორმაციო კამპანიები მქონდა ქალ პოლელებთან დაკავშირებით, ზოგადად საინფორმაციო კამპანიები გვაქვს ცნობილ ქალბატონებთან დაკავშირებით, რომელმაც ძალიან ბევრი ინოვაცია მოუტანეს ზოგადად კაცობრიობას და ასე შემდეგ. შესაბამისად გვაქვს ეგეთი სლოგანი, რომ ქალი ვიციმე საჭესთან, თქვათ, ანუ ქალი ვიციმე ქუხნაში საპირისპიროთ, ანუ როდესაც ჩვენ ამით პირად ვქნით იმას, რომ არაფერი აქ გასაყოფი და ლაგებელი და რაღაცა თაროებზე, ანუ ორი ქალი იქ, სამი კაცი, ანუ აი არაფერ შუაში არ არის, ანუ ჩვენ ერთნაირად ჩვეულებრივად ყველანი ერთნაირად ვართ. აი თქვენ ზუსტად ქალი ახსენეთ და ახლა როგორც ვიცი, ჩვენმა ჟურნალისტმა ძალიან საინტერესო სიუჟეტი მოგვიმზადა, სწორედ ქალ ბატონს ეხება ის და ამ სიუჟეტის ნახვის შემდეგ ჩვენ აუცილებლად დაგიბრუნდებით. მადლობა ანა, იმისთვის რომ ჩვენი მაყურებელი უკეთესად შევახედოთ კომპანიის ადამიანური რესურსების მართვის შიდა სამზარეულოში, სოკარის შესახებ სიუჟეტი მოვამზადეთ. ნახავთ სოკარის ქალ ოპერატორს, რომელიც ისაუბრებს თუ რატომ გადაწყვიტა ოპერატორად მუშაობის დაწყება და მოგვიყვება მის ისტორიას. ეს ფოტოში აღმაშენებლის ქუჩაზე მდებარე სოკარის ბენზინ გასამართვის სადგურია. ერთი შეხედვით მასში უჩვეულო არაფერია. ყოველდღიურად ათასობით მომხმარებელს ემსახურებიან და უსხავენ საწვავს ავტომობილებში. თუმცა არის ერთი მიზეზი, რის გამოც გამოვარჩიეთ და ჩვენს ობიექტივშიც მოხვდა. გამორჩეულობა კი ამ გოგოს ლიდა კვარაცხელიას უკავშირდება. ეს ის გოგოა, რომელიც საქართველოში ბენზინ გასამართვის სადგურის ოპერატორად მუშაობს. მუშაობს და თანაც დიდი სიამოვნებით. უკვირს კიდეც, რატომ ითვლება ეს პროფესია მამაკაცების საქმიანობად. ამბობს, რომ თვითდამკვიდრების სურვილი ბავშვობიდანვე ჰქონდა, მიზანდასახულობა კი არც შემდეგ დაუკარგავს. ჯერ იყო ქუთაისში ერთ-ერთი ბანკის გამყიდველის მენეჯერის პოზიციაზე, შემდეგ კი სოკარში გადმოინაცვლა ოპერატორად. პროფესიის შეცვლის მიზეზად კი საკუთარი თავის პოვნესა და ახალ გამოწვევებს ასახელებს. ყველაზე მთავარი კი ამ ამბავში არის ის, რომ მამაკაცებით დომინირებად სფეროში ქალურობას არ კარგავს და უნიფორმაში გამოწყობილი ოდნავ გამობრანჭული ემსახურება ყველას, ვისაც მისი დახმარება სჭირდება. მინდოდა გამომეცადა საკუთარი შესაძლებლობები. თან ძალიან მიყვარს სიახლეები და გამოწვევები. ყოველთვის ვცდილობ რაღაც ახალი შევქმნა ჩემს ცხოვრებაში და ამიტომ გადავწყვიტე დამეწყო ბენზინ გასამართ სადგურზე მუშაობა. თან ეს არ არის ქალისთვის შეუფერებელი საქმიანობა. ჩემ შემთხვევაში ეს არსი არ ყოფილა. არც ჩემს ოჯახს გარკვევებია. ჩემი სამუშაო დღე 24 საათით განისაზღვრება. დღის განმავლობაში მიწევს მომხმარებელთან კონტაქტი და ვცდილობ არც ერთი მომხმარებელი უკმაყოფილად არ გაუშვა. უკვე მესამე თვის ათვლა დაიწყო, რაც ლიდას ახალ რეალობაში და გარემოში უწევს დაამტკიცოს, რომ სუსტი სქესი არ არსებობს და 10 ჯერ უკეთესად აკეთებს საქმეს იმისათვის, რომ მამაკაცის თანასწორად აღიქვან. ამბობს, რომ
წონასწორობაც ხშირად ხვდება, თუმცა უარყოფით მაინც დადებითი ემოციები და რეაქციები წონის, ამიტომაც არ ნებდება. პირიქით, ძლიერდება და გეგმებისა და ოცნებების ასასრულებლად ყოველდღიურად წარმატების პატარ-პატარა ნაბიჯებს დგამს. ყველა თანამშრომელი მეხმარებოდა და მიხსნიდა რა უნდა გამეკეთებინა და როგორ. რაც შეეხება მომხმარებელს, ზოგიერთი გაცვლებულ სახეებს ხედავ. ჩემი თანამშრომელი მომხმარებელთან როცა მიდის და საწვავი უნდა ჩაუსხას, ზოგიერთი ეუბნება რომ მინდა რომ მეგობრომ ჩამისხაზო. რაც შეეხება თავად სოკარს, კომპანია განაგრძობს სამუშაო ადგილებზე ქალთა უფლებების მაქსიმალურად დაცვას, ქალების წახალისებას მაღალი რგოლის მენეჯერის პოზიციებსა და ქალების დასაქმებას ეგრეთ წოდებულ არატრადიციულ თანამდებობებზე. ასევე ნერგავს სამუშაო ადგილებზე სექსუალური შევიწროების პრევენციის მექანიზმებს. ამ ყველაფრის მიზანი კი არის ის, რომ მაქსიმალურად გამოირიცხოს ქალების შევიწროება გენდერული ნიშნით ყველგან და ყველასთვის. ქალთა გაძლიერება არის სოკარის კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის სტრატეგიის ერთ-ერთი უნიშნულოვანესი მიმართულება. ეს გულისხმობს არა მხოლოდ ქალების დასაქმებას არატრადიციულ პოზიციებზე, ასევე გულისხმობს მათი უფლებების მაქსიმალურად დაცვას სამუშაო ადგილზე. ბოლო კამპანია, რაც ჰქონდა ქალთა გაძლიერების მიმართულებით, რამაც პოზიტიური გამოხმაურება გამოიწვია, იყო საავტომობილო სტიკერების კამპანია „ქალი ვიციმე საჭესთან“, რითიც ჩვენ შევეწინააღმდეგეთ არსებულ სტერეოტიპს, რომელიც არსებობს ქალ-მძღოლებთან დაკავშირებით. რატომღაც სტერეოტიპულად ეს ჩამოყალიბდა, რომ სადგურზე უნდა იმუშაოს მამაკაცმა და მაღაზიაში უნდა იმუშაოს ქალბატონმა და ვცდილობთ, რომ ჩვენ ეს სტერეოტიპი დავამსხვრიოთ და მაქსიმალურად თანაბარი პირობები შევუქმნათ როგორც ქალბატონებს სადგურზე მუშაობისთვის, ასევე მამაკაცებს მაღაზიაში მუშაობისთვის. ასეთია ლიდას მოკლე ისტორია. 21 საუკუნის ქალის, რომელიც ფინანსურად დამოუკიდებელი, ძლიერი და თავგადასავლების მაძიებელია. ასე ხდება, როდესაც გიყვარს საქმე, ხარ მშრომელი, გაქვს ოცნება და მის ასახდენად ძალებს არ იშურება. მადლობა მარიამ ადამიანს საინტერესო სიუჟეტისთვის. ახლა კი ისევ ანას ვუბრუნდებით, ამჯერად სოკარის კოლ-ცენტრიდან, საიდანაც კომპანიის HR მენეჯერთან ერთად ჩაგვერთვება. დია ხანა ხოლმე უკვე ვიმყოფები გადავინაცვლე კოლ-ცენტრში, სადაც ხარისხის მართვის დეპარტამენტის ხელმძღვანელს ანას მინდა ვკითხო, ზოგადად რა მომსახურების მიღება შეუძლია მომხმარებელს ამ სივრციდან. მოგესალმებით პირველ რიგში. ეს არის დისტანციური მომსახურების ცენტრი, ხარისხის დეპარტამენტის ერთ-ერთი მიმართულება. მომხმარებელი აქ მომსახურებას იღებს რამდენიმე საკომუნიკაციო არხის საშუალებით, ეს არის ვებ-ჩატი, Facebook ჩატი, სატელეფონო ზარი, ელექტრონული პოსტა, ანუ რამდენიმე მიმართულებით შეუძლიათ რომ მოგმართონ. აქ დასაქმებული თანამშრომლები, ანუ ოპერატორები მუშაობენ ცვლებში 24 საათი, ანუ 24/7-ზე ხდება აქ მომსახურების მიღება და მიუხედავად იმისა, რომ ანუ ესეთი დატვირთული რეჟიმი არის, ცვლებში მუშაობენ, რაც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ დატვირთულობა გადაინაწილონ და ასევე გრაფიკის მიხედვით შემიძლია ვთქვა, რომ ღამე რომ მუშაობს ოპერატორი, ის სრული 2 დღე ისვენებს ანუ ცვლის შემდგომ და საშუალება აქვს აღიდგინოს ძალები, დაისვენოს და დასვენებული დაუბრუნდეს სამუშაო რეჟიმს. თუმცა პირობები არის ნამდვილად მორგებული და მოხერხებული იმისთვის, რომ ხარისხიანი და მაღალი მომსახურება გაუწიოთ ჩვენ მომხმარებელს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. დიდი მადლობა ანა. ახლა ისე ოპერატორს მინდა ვთხოვო, გადავინაცვლოთ უკვე სასადილოში. მოგესალმებით, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ კომპანიაში იყოს ასეთი სივრცე, სადაც თანამშრომლები შეძლებენ კვებას. ჩვენი წინა რუბრიკა სწორედ ამ საკითხს და ამ თემას ეხებოდა. ახლა ისე მინდა დავუბრუნდე HR მენეჯერს მარიამს, რომელსაც გავესაუბრებით და ვკითხავთ, უზრუნველყოფს თუ არა კომპანია, ამ შემთხვევაში სოკარი ჯორჯია პეტროლეუმი, თანამშრომლების კვებას. ახლა უკვე კაფეტერიაში. მარიამ, რამდენად უზრუნველყოფთ კომპანიაში თანამშრომლების კვებას? ჩვენ უზრუნველყოფთ თანამშრომლების კვებას. ასე ვთქვათ, ყველა თანამშრომელს შეუძლია ლანჩის პერიოდში ჩამოვიდა და მიირთვან. ასევე ჩვენ აქცენტს ვაკეთებთ ჯანსაღ კვებაზე და ჩამოსვლისას ალბათ შეამჩნევდით, რომ ყოველთვის შეუძლიათ ფრეშ სალათებით იკვებონ. და რა ვიცი, ყოველთვის ხელმისაწვდომი არის. კიდევ რა უპირატესობებით სარგებლობენ თანამშრომლები? ჩვენთან არის, როგორც მითხრეს, ყოველ შემთხვევაში ძალიან კონკურენტუნარიანი დაზღვევის პაკეტი, რომელსაც ნებისმიერი თანამშრომელი სარგებლობს და აფინანსებს კომპანიები.
ძალიან დიდი მადლობა მარიამ მასპინძლობისთვის. ჩვენ ვიმყოფებოდით სოკარ ჯორჯია პეტროლეუმში და ამოწურავი ინფორმაცია მოგაწოდეთ მისი კორპორატიული კულტურის შესახებ და ღირებულებების შესახებ. მადლობა ანა, თქვენ მოისმინეთ როგორი კორპორატიული კულტურაა კომპანია სოკარში და რა პროექტებს ახორციელებს კომპანია CSR-ის მიმართულებით. HR Hub-ის დღევანდელი რუბრიკა ამით დასრულებულია. მადლობა რომ გვიყურებთ და რუბრიკისადმი ასეთი მაღალი ინტერესია. წარმატებულ სამშაბათ კვირას გისურვებთ. მადლობა ანა, შენ ანა ნაუდარაშვილი და ნანა გზირიშვილი იყვნენ საქმიანი დილის ბოლო ბლოკში HR Hub-ის რუბრიკი ძალიან საინტერესო რესპონდენტებთან ერთად სოკარიდან. ჩვენ კი ამით ვასრულებთ დღევანდელ ეთერს ბედნიერ ორშაბათს გისურვებთ. წინ გავუდებათ საქმის კურსის ეთერები, ხვალ დილის 8-ზე შევხვდებით ერთმანეთს.